აგენი არ დევინახო, აგან არავინ მოსული. ხვილა მოკლედ ჩემი ბიზაშვილით დაწყილი. და რომ ხოსავენ რამდენ ახალგაზრდა. მედი გასახანია რა, ოჯახები ყავდა არჩინონ ამ დასწრებებს. მედი გასახანია რა, აქტორი რა უნდა ქრა. პასუხისმგებლობას ადმინისტრაციას ვაკისებ, იმიტომ რომ სახელმძღვანელობა არის პასუხისმგებლობაც უნდა აიღო რა. გააკეთონ ის რაც გასაკეთებელია, დაისაჯოს ის ვინც დასაჯელია, მე არავის კონკრეტულად ხელს არ ვატებ რა. უსაფრთხოებაზე როცა საუბრობენ, პირი გამოირეცხონ და მე რეილაპარაკ. დააგოიმებენ ჩვეულებრივ ხალხს, რომელმაც საერთოდ შიგნი არის რა და მე 2 წელიწადი ვიმუშაო იქ და ვიცი რა უსაფრთხოება და ვიცი ზოგადად საიდან ხდება. გეტყვიან, არ გინდა წადი, სად წავიდე. ყიბულში ვცხოვრობ, ყიბულში დავიბეჭ. სად წავიდე? შენი სიმართლე აქ ცოტა მეორე ხარისხოვანია რა. მოხდა იგივე უბედურება, რას მოხდა? ჩემი შვილი პავლე გამიზარდაშვილი რო დაიღუპა 3 თვის უკან, სუსტად იგივე ანალოგიური მოხდა. ჩემი კვიდრი ბიძაშვილი წუხელი მე-4 მონაში დავიდა. მე-4 მონაში და მოხდა იგივე. 4 ადამიანი დაიღუპა მასთან ერთად. ახლა ვერსიებზე მე ვერაფერს ვერ ვიტყვი, იმიტომ რომ დღეს ახლა არც მოუსვენებია საზღარი ქუთაისში ხავს კაცავან. სეპერიმით ვერ ვიტყვი რომ რა მოხდა და რანაირად მოხდა ეს ამბავი. ისე რომ დამწვრები არიან და დაუყურები არიან. დეტალებში არ ვიცი არაფერი. მე 2 ნახევარზე შემცვალა ამ ბიჭებმა, ვინც გარდაცვლილები და დაშავებულები არიან და ახლანდელი სიტუაციიდან გამომდინარე აფეთქება არის მომხდარი და როგორ და რაფერ და რანაირად ნახეთ არ ვიცი. მუშაობის საგამოძიებო ჯგუფია ჩასული და ექსპერტები არიან ჩასული და როგორ იქნება სიტუაცია არ ვიცი. დამწვრები არიან რა. დაღუპულებიც 1-2 დამწვარი არის და ისეთ ბიჭების დამწვრები არიან და თბილისში არიან დამწვრობის ცენტრში გადაყვანილი 2 ადამიანი როგორც ვიცი და დანარჩენი ქუთაისში არის. მოგესალმებით, თქვენ უყურებთ ხალხის პოლიტიკას. დღეს საქართველოში გლოვის დღეა. მე ახლა პირველი რაც უნდა გავაკეთო, ჩავრთო პირდაპირ ეთერში ტყიბული, სადაც გაგა გამეზარდაშვილი იმყოფება, გარდაცვლილი მეშახტის შვილი და მას გავესაუბრებით, ჩემს შესავალ სიტყვას კი ოდნავ მოგვიანებით დაუბრუნდებით. გაგა, მოგესალმებით, უპირველეს ყოვლისა, რა თქმა უნდა, გისამძიმრებთ და დიდი მადლობა იმისთვის, რომ აი ესეთ რთულ დროს მოახერხეთ პირდაპირი ჩართვა. პირველი რაც მინდა გკითხოთ, გაქვთ თუ არა რაიმე ვერსია თქვენ ოჯახს თუ რა მოხდა შახტში ზუსტად ან დაახლოებით მაინც რაიმე წარმოდგენა თუ შეგექმნათ დღის განმავლობაში იმ ცნობებით, რასაც თქვენ იღებთ ალბათ და კითხულობთ თუ რა შეიძლებოდა მომხდარიყო ადგილზე. ზოგადად ინფორმაცია არავის არ მოუწოდებია ამ მომენტისთვის, მაგრამ მე დაახლოებით ვიცი რა მოხდა იქ, იმიტომ რომ სამუშაო გამოცდილება მაქვს. მუშაობდი 2 წელიწად და ვიცი რა მოხდა. შრომის უსაფრთხოების დარღვევა მიმდინარეობს დღემდე. როგორ იცი? ხელყოფა ვიდრე სიცოცხლის რა. არავინ არაფრად არ აგდებს არავის სიცოცხლეს. წავიდნენ ამდენი ბიჭები, ეხლა მიემატა 4 ადამიანი და ვინ რა მოვლიანად გვისამძიმრებენ, გლოვის დღეს გამოაცხადებენ, მაგრამ მე რა და ჩემ ოჯახს რა და ან იმ ოჯახებს რა უნდა უთხრა ჩვენ დღეს. აზე ვისაუბროთ. თქვენ თქვით რომ თქვენთვის ცნობილია თუ რა მოხდა ადგილზე, ახსენეთ უსაფრთხოების ზომები, შეგიძლიათ უფრო კონკრეტულად გითხრათ, აი უსაფრთხოების ზომებში კონკრეტულად რას გულისხმობთ, რა იყო დარღვეული? კი, ერთი წამით მოგახსენებთ ამ წუთას. უსაფრთხოების ნორმების დარღვევა იმ შემთხვევაში ყველაზე უპირატესი უნდა მიმდინარეობდეს ლენტური წესით გამოღება, როგორც საბუთებში აღნიშნული და როგორც ატარებენ, რომ აი ლენტურად მიმდინარეობს გამოღება, რომელიც არ ხდება რა რეალურად. ჩვენს უშვებთ შეცდომას, რა თქმა უნდა, მივდივართ ამ რისკზე, მაგრამ რა უნდა ქნას ოჯახებმა, რა თქვან, მშიერები არიან. ჩვენ წადი არ გინდა, სხვა მოვა, სხვა იმუშავებს, იმიტომ რომ დღევანდელ საქართველოში ძალიან გასაჭირია სამსახურის და მით უმეტეს ტყიბულში. ტყიბული არის შახტაზე ჩამოკიდებული. მე იმას კი არ ვიძახი, დახურეთ, უნდა დაიხუროს, სანამ უსაფრთხოების ნორმები არ მოწესრიგდება რა. გაგა, 3 თვის წინ, როდესაც მოხდა ასევე ეს შემზარავი ტრაგედია, მას შემდეგ, აი უსაფრთხოების ზომების თვალსაზრისით შეიცვალა თუ არა რაიმე? რო შეცვლილიყო ესეთი ფატალური მომენტი დადგებოდა თქვენი აზრით? ანუ არაფერი შეცვლილა აბსოლუტურად. არაფერი შეცვლა და სახეზეა ყველაფერი.
გასაგებია კიდევ ერთი შეკითხვა მინდა დაგისვათ თქვენ იცნობთ პრემიერ-მინისტრის განცხადებას რომლის მიხედვითაც ეს შახტი იხურება აი ეს რას გამოიწვევს ადგილზე აი ამაზეც მაინტერესებს რას გამოიწვევს დიახ რას გამოიწვევს და ტყიბული შიმშილობას ყველაფერს იმიტომ რომ აი როგორც წეგან აღნიშნე ჩამოკიდებულია ტყიბული შახტაზე ეგრე კი არ უნდა მოიქცეს დასაჯელი უნდა დაისაჯოს და უნდა მოწესრიგდეს იქ ელემენტარული ნორმები რა ელემენტარულზე მაქვს საუბარი ელემენტარული რომ მოწესრიგებულიყო და როგორც მიმდინარეობს და ადრე როგორც საბუთებში აქვს ესე რომ ხდებოდეს ყველაფრის გაკეთება იქ ესეთი მდგომარეობა დღეს არ იქნებოდა გასაგებია მე დროს აღარ წაგართმევ ძალიან დიდი მადლობა რომ ჩაგვერთეთ თქვენთვის ასეთ ძიმე პერიოდში გაგა გამეზარდაშვილი იყო პირდაპირ ჩართვით ტყიბულიდან ის არის ერთ-ერთი გარდაცვლილი მეშახტის შვილი მე ვთხოვ პროდიუსერებს მითხრან თუ არის მზად სოზარ სუბარი პრემიერ-მინისტრის მრჩეველი ბატონ სოზარ მოგესალმებით მე არ ვიცი ახლა გესმოდათ თუ არა თქვენ ერთ-ერთი გარდაცვლილი მეშახტის შვილის სიტყვები რომელიც პირდაპირ ეთერში ჩაგვერთო აი მოდიან გვეუბნებიან სამძიმარს არის გლოვის დღე მაგრამ ჩვენთვის არაფერი იცვლება აი თქვენ დღეს მთელი დღის განმავლობაში ხვდებით ამ ადამიანებს მათ ოჯახებს მე როგორც ვიცი აი სულ ცოტა ხნის წინაც გქონდათ შეხვედრა თუ აპირებთ ცოტა ხანში აი მე მაინტერესებს თქვენ რას ეუბნებით ამ ოჯახებს სადაც ამხელა ტრაგედიები ტრიალებს. მე ვიყავი სამ ოჯახში, მეოთხე ოჯახში მივდივართ ახლა და ვიყავი მათ შორის ამ გამიზარდაშვილების ოჯახში, ვისაც ახლა თქვენ ესაუბრებით. მისი და სხვათა შორის სწორედ ამას ამბობდა, რომ მის ტრაგედიას ვეღარაფერი შეცვლის, მის ტრაგედიას არაფერი ეშველება, მაგრამ ამ შემთხვევაში ის როგორც ამ ქვეყნის მოქალაქე არის სწორ და მოითხოვს ხელისუფლებისგან რომ ყველაფერი გავაკეთოთ იმისთვის რომ მომავალში მინიმალური იყოს ასეთი ტრაგედიები და თავიდან იყოს აცილებული ასეთი ტკივილის დროსაც ეს ადამიანი სწორედ სხვა ადამიანებზე საუბრობდა სხვა ადამიანებზე ზრუნავდა მათ შორის თავის მეზობელზე, ნათესავზე, თანამოქალაქეებზე უბრალოდ და მამამისის იმ ადამიანებზე ვინც მამასთან ერთად წლების განმავლობაში შრომობდნენ ამ შახტაში და მართლა საოცარი იყო ეს ტკივილი რაც ამ ადამიანისგან მოდიოდა აი საყდურები რაც მათგან ძალიან ბუნებრივია და შეიძლება მოისმინოს ადამიანმა იმაზე ბევრად უფრო ძნელი მოსასმენი იყო მისი აი ესეთი საოცრად ადამიანური პოზიციის მოსმენა და ამის გაძლება ადამიანურ გაძლებას გულისხმობა ამ შემთხვევაში. ბატონ სოზარ, ერთი შეკითხვა მაქვს, აი მე მას ვკითხე რომ 3 თვის წინ, როდესაც ეს ტრაგედია მოხდა ასევე, ხომ? აი 3 თვის შემდეგ ისევ განმეორდა. თუ შეიცვალა რაიმე მეთქი, მან თქვა რომ რაიმე რო შეცვლილიყო უსაფრთხოების ზომების თვალსაზრისით, ეს შედეგი არ დადგებოდაო. აი თქვენ შეგიძლიათ გითხრათ რომ რაიმე მართლაც შეიცვალა უსაფრთხოების ზომების თვალსაზრისით იქ ადგილზე. მე არა ვარ ამ დარგის სპეციალისტი, მაგრამ მთელი დღე მე უსმენ უამრავ ადამიანს ვცდილობ გავერკვე ბოლომდე სიტუაციაში, რაც მე ინფორმაცია მოვიპოვე, რა თქმა უნდა, ბევრი რამე შეიცვალა, მაგრამ ეს არ არის საკმარისი. ის რეკომენდაციები, რომლებიც ჯანდაცვის სამინისტროს შრომის ინსპექციამ დადო, მათი ნაწილი არის შესრულებული, თუმცა უფრო მეტად შესრულდა ის რეკომენდაციები, რომლებიც ზედაპირზე უნდა მოხდარიყო, ხოლო სიღრმეში როგორც ჩანს ძალიან ბევრი რამ ჯერ კიდევ შესაძლებელია. როგორც ჩანს, მე ვამბობ, იმიტომ რომ სანამ ხელმეორედ არ ჩავლენ ექსპერტები და სავარაუდოდ ეს მოხდება ხვალ და ნუ თქო შემდეგ დღეებში გაგრძელდება, მანამდე 100%-ით რამეს მტკიცებით ფორმაში რამის თქმა მე არ შემიძლია, მაგრამ ეს მოპოვებული ინფორმაციით მაინც რჩება შტაბეჭდილება და როგორც ჩანს ეს ასეა რომ ყველა ეს რეკომენდაცია არ არის შესრულებული. მეორეა რომ ყველა რეკომენდაცია შესრულდეს, მაინც ზოგადად ტრაგედიები ხდება და ამას 100%-ით ვერ გამორიცხავს, მაგრამ დღეს ცივილიზებულ ქვეყნებში ასეთი ტრაგედიები არის მართლა იშვიათი გამონაკლისი, მაშინ როცა ჩვენთან ეს ლამის ყოველდღიურობად იქცა. მეორე მხრივ კომპანიამ აი დღესაც გავრცელა განცხადება და აქამდე პირად საუბრებშიც არაერთხელ უთქვამთ, რომ იცი რა, მაშინ წაიღეთ თქვენ მართვაში, ჩემთვის ეს არ არის მომგებიანი. ნუ მართვაში წაღება არ ვიცი, ამ შემთხვევაში სახელმწიფომ რამდენად შეიძლება გააკეთოს, მაგრამ
თუ ჩვენ ჩავთვლით და საერთაშორისო ექსპერტები, რომლებიც ჩამოვლენ, ითქვიან, რომ იცით რა, აქ შეუძლებელია უსაფრთხოების იმ სტანდარტის დაცვა, რომ ასეთი შემთხვევები გამოვრიცხოთ. ამ შემთხვევაში მართლა უნდა წავიდეთ იმ დახურვაზე, თუმცა მოსახლეობისთვის რომ ესეც ძალიან მძიმე გადაწყვეტილებაა, ესეც ძალიან კარგად მესმის და თქვენმა წეღანდელმა სტუმარმა ესეც თქვა. ანუ ამ შემთხვევაში არ არსებობს ისეთი გადაწყვეტილება, რომელიც არის ადვილი და სწორედ ამიტომ ვერ ხერხდება ამ წლების განმავლობაში ამ პრობლემის ისე მოგვარება, როგორც ეს. მაგრამ რაღაც გადაწყვეტილება საჭიროა, მით უმეტეს რომ სამუშაოების შეწყვეტის შესახებ გადაწყვეტილება უკვე მიღებულია. აქ დგება ასევე საკითხი, რომ ამ ადამიანებს ხელფას გადაუხდითო, თქვა პრემიერ-მინისტრმა, ვინ გადაიხდის კონკრეტულად ამ ხელფას, ანუ მესმის რომ ადვილი გადაწყვეტილება არ არსებობს, მაგრამ რაღაც გადაწყვეტილება საჭიროა, ხო, ალბათ დამეთანხმებით ამაში. შეგიძლიათ გითხრათ უფრო მკაფიოდ რა გეგმით აპირებს ხელისუფლება წასვლას. თუ კი გაჩერდება ეს ყველაფერი, ადამიანებს კერძო კომპანია, თუ კი სამუშაოები არ გაგრძელდება, რატომ უნდა უხდიდეს ხელფას, ხო, ძალიან ბუნებრივი საკითხი დგება მაშინ, ან რამდენ ხანს უნდა უხდიდეს ხელფას. და მეორე მხრივ, ეს ქალაქი დამოკიდებულია ამ სამუშაოებზე. კი ბატონო. ცოტა კომპანია ერთი თვის ხელფას გადაუხდის, ამასობაში გვეცოდინება სურათი როგორია და შემდეგ გაგრძელდება თუ არა, შეიძლება სახელმწიფო აიღოს გარკვეული ვალდებულებები თავის თავზე, თუმცა ამასობაში თუ კი გამოჩნდება, რომ ამ შახტებში მუშაობის გაგრძელებას აზრი არ აქვს, მე იმედი მაქვს, რომ ასე არ მოხდება, სწორედ ქალაქის ინტერესებიდან გამომდინარე, მაგრამ თუ ეს ასე მოხდება, ამ შემთხვევაში ცხადია კომპანია ვერ გააგრძელებს ამუდამოდ ამ ხელფასის გადახდას, ვერც სახელმწიფო ვერ გააგრძელებს, ამ შემთხვევაში უნდა ვიფიქროთ ალტერნატიულ დასაქმების წყაროებზე, ეს ასეთი წყაროებზე მუშაობა დაწყებულია, დაწყებულია, თუმცა ძალიან კარგად იცით, რომ ასე ადვილად ეს არ ხდება, ამ მხრივ ტყიბული გამონაკლისი არ არის, ამ მხრივ ყოველ საქართველოში ყველგან ჭირს სამუშაო ადგილები და ეს ალტერნატიული სამუშაოც რაც შეიძლება შეიქმნას, შეიძლება არ იყოს ისეთი მაღალანაზღაურებადი, როგორც არის თქვა მეშახტის. მაგრამ ალტერნატიული სამუშაო სამსახური ბატონსოზარ, სად როგორ უნდა შეიქმნას, ეს ხო ბიზნესმა უნდა შექმნას, ანუ რაიმე გეგმა გაქვთ ალტერნატიული წყაროების სამსახურის, ეს ცოტა შეკითხვებს იწვევს ბუნებრივია, ხო? იცით რა, მე დამამთავრებინეთ და გეტყვით. აი მაგალითად ფოთში შეიქმნა თვალსები 1500 კაცზე დააფუძნდა სამკერვალო ტექსტილის საწარმოო. იქ ხელფასები აქვს დაახლოებით 3-ჯერ 5-ჯერ ნაკლები, ვიდრე არის მეშახტის ხელფასი და სწორედ ამის და მეც იქ მეწარმე არ იხდის იმის გამო, ამ შემთხვევაში მისი ბიზნესი ვერ იქნება მომგებიანი და სწორედ ეს ცილა და ქარიბდა, ხო, ერთის მხრივ მეშახტის შრომა, რომელიც არის მაღალპროფესიულის გარკვეული თვალსაზრისით ძალიან რისკიანი, მაგრამ შედარებით უფრო მაღალანაზღაურებადი, ვიდრე შეიძლება იყოს თქვათ იგივე საფეიქრო მრეწველობაში დასაქმებულ ადამიანთა შრომა და აი აქ უნდა მოინახოს გამოსავალი. თუ დაიხურება ყოველ შემთხვევაში, რომ თუ კი არჩევანი დგება ესე, რომ ამ შახტებში შეუძლებელია უსაფრთხოების ისეთი ზომების გატარება, რომელიც ჩვენ აგვაცილებს გავს ტრაგედიებს, ან შესაძლებელია, მაგრამ ეს ისეთი ძვირი ჯდება, რომ მაშინ გაგრძელებას აზრი არ აქვს, ამ შემთხვევაში მაინც ადამიანის სიცოცხლე არის ყველაზე მაღალი ღირებულება და ამ შემთხვევაში მოგვიწევს და ბოლო შეკითხვას დაგისვამთ, ის თქვენ ახსენეთ კიდეც ინდუსტრიული ჯგუფის განცხადება, რომ აი წაიღოს მაშინ სახელმწიფომო, ხო? ამ ვარიანტს საერთოდ განიხილავს სახელმწიფო, აი შეგიძლიათ ეს მითხრათ? ჩვენ განვიხილავთ ერთ ვარიანტს, რომ ჩამოვლენ საერთაშორისო ექსპერტები, რომლებიც შეისწავლიან ვითარებას და გვეტყვიან, შეიძლება გაგრძელება თუ არ შეიძლება. თუ არ შეიძლება გაგრძელება, ის არ შეიძლება არც ინდუსტრიული ჯგუფისთვის, არც სახელმწიფოსთვის და არც ავსტრალიიდან ჩამოყვანილი კომპანიებისთვის, მაგრამ თუ გაგრძელება შესაძლებელია, ამ შემთხვევაში შეიძლება ვიფიქროთ ფორმებზე, გააგრძელებს ეს ჯგუფი, თუ გააგრძელებს რომელიმე სხვა ჯგუფი, რომელსაც შეიძლება ინტერესი გაუჩნდეს ამ სფეროში. სახელმწიფო ვერ იქნება დამსაქმებელი იმაში ქარხნებში, შახტებში ეს იყო საბჭოთა პერიოდში და ეს ვეღარ განმეორდება ბუნებრივია. და კიდევ ერთი რამაც დღეს შეკითხვა გააჩინა, ეს იყო პარლამენტის თავმჯდომარის განცხადება. მან თქვა, რომ პარლამენტს სურდა რაღაც ცვლილებები შრომის უსაფრთხოების კუთხით და ყოფილმა ხელმძღვანელობამ მთავრობისამ არ მისცა ამის საშუალება. რაღაცნაირად ჩვენ ვიყურებთ, რომ ერთმანეთზე გადაბრალების შინაარსის განცხადებები კეთდება. ამაზე რას გვეტყვით?
გადაბრალება ალბათ არასწორი ტერმინია, თუმცა ის რომ შრომის უსაფრთხოების თვალსაზრისით ძალიან დიდი კამათი მიდის მრავალი წლის განმავლობაში ხელისუფლების შიგნით და არა მხოლოდ ხელისუფლების შიგნით, არამედ სხვა პოლიტიკურ ჯგუფებთან, პროფკავშირებთან ეს ფაქტია. და ამ შემთხვევაში ერთმანეთს უპირისპირდება ორი ძალიან მნიშვნელოვანი ღირებულება. ძალიან ადვილია გადაწყვეტილების მიღება, როცა ზუსტად იცი, სად არის სიმართლე და სად არის თქვათ ტყუილი თუ წაგება. მაგრამ როდესაც ერთ მხარეს დგას შრომის უფლებები, ადამიანის ჯანმრთელობა, ადამიანის სიცოცხლე, მეორე მხარეს დგას ეკონომიკა, ამ ეკონომიკაში დასაქმებული ადამიანები, მათი ოჯახები, რომელთაც შეიძლება შიმშილი დაემუქროს იმის გამო, რომ სამუშაო ადგილი არ იქნება, ან შეიძლება დაიხუროს, აი ამ შემთხვევაში არის რთული გადაწყვეტილებების მიღება და ეს კამათი, ეს პოლემიკა დიდი ხანია არსებობს, ბუნებრივია, არა მხოლოდ თქვა ბოლო რამდენიმე წლის განმავლობაში, ეს არის პოლემიკა, რომელიც ბოლო 2 საუკუნე არის მთელ ცივილიზებულ სამყაროს მისდევს ერთგვარ წითელ ხაზად და ყოველთვის ხან ერთ მხარეს გადაიწვევნება ხოლმე სასტორის პინა, ხან მეორე მხარეს, მაგრამ ბოლო პერიოდში ცივილიზებულმა სამყარომ თქვა, რომ შრომა, სადაც ადამიანის სიცოცხლე შეიძლება დაემუქროს საფრთხე არ გვიღირს, ესეთი დასაქმება არ გვიღირს, ესეთი ბიუჯეტში გადახსახდილი თანხები არ გვიღირს და ამიტომ ამ მიმართულებით არის უფრო მეტი ნაბიჯები გადადგმული. ეხლა ადამიანს, მის შეხედულებას, პიროვნების შეხედულებას, თანამდებობის პირს ყოველთვის აქვს აქტუალური მნიშვნელობა. ამის მაგალითად მე დღეს ერთხელ უკვე ვახსენე კახი კალაძე, რომელმაც როგორც კი თბილისის მერი გახდა, მან თქვა, რომ ასე ქალაქში მუშაობის გაგრძელება მშენებლო ველაზე, სამშენებლო კორპუსებზე არ შეიძლება და მან საკმაოდ ხისტი და მკაცრი რეგულაციები შემოიტანა პირველივე დღეებიდანვე, რაც შესაძლებელი იყო მერიის დონეზე, გაკეთდა მერიის დონეზე, რაც არა და პარლამენტში იქნა გადაგზავნილი. რა თქმა უნდა, ამან შეიძლება გამოიწვიოს ზოგიერთი კომპანიის გაკოტრებაც, რა თქმა უნდა, ამან შეიძლება გამოიწვიოს კვადრატული მეტრის გაძვირება და შესაბამისად ბინების გაძვირებაც, მაგრამ ისევ და ისევ სხვა არჩევანი არ ქონდა, სხვა არჩევანი იყო, რომ გაგრძელებულიყო ადამიანების ვარდნა კორპუსებიდან და რა ქვია, ის უკონტროლობა, რომელიც ამ სფეროში არსებობდა. იგივე გადაწყვეტილებებამდე უნდა მივიდეთ აქაც. სოზარ სუბარი, პრემიერ-მინისტრის მრჩეველი ჩაგვერთო პირდაპირ ეთერში ტყიბულიდან. ახლა ჩვენი ჟურნალისტი რუსუდან დუმბაძე შემოგვიერთება და მოგვაწვდის ბოლო ინფორმაციას დაშავებულების შესახებ დამწრობის ცენტრიდან. რუსუდან, რა მდგომარეობაში არიან დაზარალებულები, რომლებიც ტყიბულიდან თბილისში გადმოიყვანეს? მინდელის შახტში დაშავებული 6 მუშადან 5 აგრძელებს თბილისის სამედიცინო დაწესებულებებში მკურნალობას დამწრობის ცენტრსა და ღუდუშაურის კლინიკაში, მათგან 2-ის მდგომარეობა ამ დრომდე რჩება მძიმე, მათ აქვთ დამწვარი სხეულის 25 და 50% თავი, ზედა და ქვედა კიდურები, ასევე ერთ-ერთ მათგანს წელს ზემოთა სხეული მთლიანად დამწვარი აქვთ და ისინი ამ დრომდე რჩებიან რეანიმაციულ განყოფილებაში ექიმების მეთვალყურეობის ქვეშ, ასევე 2 მუშა აგრძელებს მკურნალობას დამწრობის ცენტრში, ექიმების განცხადებით მათ აღენიშნებათ სასუნთქი გზების დაზიანება და მათ უტარდებათ გამოკვლევები, რათა დადგინდეს თუ რომელ განყოფილებაში განათავსებენ. მოგვიანებით ღუდუშაურის კლინიკაში აგრძელებს, როგორც გითხარით, ერთ-ერთი მუშა ისევ მკურნალობას, როგორც ექიმები აცხადებენ, მათი მდგომარეობა სხვა დაშავებულთაგან შედარებით არის სტაბილური, მას აღენიშნება თავბრუსხვევა და თავის ტკივილი და რამდენიმე დღეში დაკვირვების შემდეგ მას ღუდუშაურის კლინიკიდან გაწერენ. ეს რუსუდან დუმბაძე იყო დაშავებულების შესახებ. ამჯერად 4 დაღუპული, 6 კი დაშავებული, წელს შახტებში მუშაობას უკვე 11 ადამიანი ემსხვერპლა. როგორ უნდა ეშველოს ამ პრობლემას, რომ რამდენიმე თვის ინტერვალით მსგავსი ტრაგედიები არ ხდებოდეს? დღეს პრემიერ-მინისტრმა განაცხადა, რომ ტყიბულში სამუშაოების შეწყდება გამოძიების დასრულებამდე. ბახტაძე ამბობს, რომ ყველა პასუხისმგებელი პირი კანონის სრული სიმკაცრით დაისჯება. ამასთანავე, მთავრობის თავმჯდომარის თქმით, შახტების დახურვის მიუხედავად დასაქმებულები ხელფას მაინც აიღებენ. ჩნდება შეკითხვა, ვინ გადაუხდის ამ ხალხ ხელფას, მაშინ როცა სამუშაო შეწყვეტილია. ეს იქნება ყველანაირი წყაროდან, როგორც კომპანიის, ასევე სხვა, მაგრამ რაც მთავარია, ისინი აუცილებლად მიიღებენ სახელფასო შემოსავალს. ეს იყო ბახტაძის პასუხი. ჩვენ მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ ყველა შახტა დაიხურება, ადამიანის და მოქალაქის სიცოცხლეზე მაღლა არ დგას არაფერი. ეს შახტები იქნება დახურული მანამდე, სანამ არ დასრულდება სრულფასოვნად, როგორც სისხლის სამართლებრივი ძიება, ასევე საერთაშორისო ტექნიკური ექსპერტიზა აუცილებლად დავადგენთ თუ
შესრულდა თუ არა კომპანიის მფლობელების მიერ ის რეკომენდაციები, რომელიც იყო აქამდე გაცემული. ის ადამიანები, ვინც შახტაში იყვნენ დასაქმებულები, მიიღებენ სახელმწიფო ანაზღაურებას. სახელმწიფო ბიუჯეტიდან იქნება ეს თანხა გამოყოფილი? ეს იქნება ყველანაირი წყაროდან, მაგრამ რაც თავარია, ისინი აუცილებლად მიიღებენ სახელმწიფო შემოსავალს, რაც უნდა მიიღოთ. ყველანაირი წყარო რას ნიშნავს, ბატონო? ეს არის ნებისმიერი წყარო, რომელსაც ჩვენ გამოვიყენებთ როგორც კომპანიის, ასევე არაკომპანიის. ახლა რაც შეეხება კომპანიის პოზიციას, მინდელი შახტის მფლობელი კომპანია საქნახშირია, რომლის 100%-იან წილს ჰოლდინგი საქართველოს ინდუსტრიული ჯგუფი ფლობს, ინდუსტრიულმა ჯგუფმა, რომლის გენერალური დირექტორი დავით ბეჟუაშვილია, დღეს განცხადება გაავრცელა და თქვა, რომ მზადაა კომპანია საქნახშირი სახელმწიფოს უსასყიდლოდ გადასცეს, მიუხედავად იმისა, რომ საქართველოს ინდუსტრიულმა ჯგუფმა 2006 წლიდან ათეულობით მილიონი ინვესტიცია განახორციელა საქნახშირში, აღდგა სრული საწარმოო პროცესი, სრულად შეიცვალა არსებული ინფრასტრუქტურა, დასაქმდა 1400 მეშახტე, ასევე ბოლო წლებია კომპანია ყველაფერს აკეთებს უსაფრთხოების სისტემების გასაუმჯობესებლად, სამწუხაროდ ტყიბულის შახტების სპეციფიკიდან გამომდინარე კომპანია საქნახშირში ვერ მოიძებნა ისეთი საინჟინრო გადაწყვეტა, რომელიც ნახშირის მოპოვებას სრულად უსაფრთხოს გახდიდა. აქედან გამომდინარე საქართველოს ინდუსტრიული ჯგუფი გამოთქვამს მზადყოფნას უკანასკნელი 12 წლის განმავლობაში გაწეული მნიშვნელოვანი დანახარჯების მიუხედავად კომპანია საქნახშირი უსასყიდლოდ გადასცეს, სახელმწიფოს წერია ინდუსტრიული ჯგუფის განცხადებაში. ახლა ისევ დაუბრუნდეთ ხელისუფლების რეაქციას მომხდარზე, პრემიერ-მინისტრის განცხადება ჩვენ უკვე მოვისმინეთ. ახლა რაც შეეხება პარლამენტში გამოთქმულ მოსაზრებებს, ყურადღება მიექცია პარლამენტის თავმჯდომარის განცხადებამ, რომელმაც ისრები მთავრობის ყოფილი ხელმძღვანელობისკენ მიმართა. ანუ მოკლედ რომ ვთქვათ, უმრავლესობას შრომის უსაფრთხოების მიმართულებით ცვლილებები გსურდა, მაგრამ მთავრობამ ამის საშუალება არ მოგვცაო. მინდა გამოვხმაურა დღევანდელ ტრაგიკულ შემთხვევას, რომელიც მოხდა ტყიბულში, დაიღუპა 4 მეშახტე, რაც არის ტრაგიკული მოვლენა თითოეული ჩვენგანისთვის. მინდა მიუსამძიმრო დაღუპულთა ოჯახებს, ახლობლებს, ტყიბულელებს, სრულიად საქართველოს. ეს ტრაგიკული შემთხვევა არის თითოეული ჩვენგანის ტკივილი. და ასევე მინდა მოგახსენოთ, რომ არის კონკრეტული ზომები მისაღები იმისათვის, რომ ასეთი შემთხვევები არ გამეორდეს. მე მინდა აღვნიშნო, რომ ამ საკითხთან დაკავშირებით საპარლამენტო უმრავლესობას ჰქონდა ყოველთვის სწორი პოზიცია. თქვენ გახსოვთ ჩვენი პოზიცია სახელმწიფო საკონსტიტუციო კომისიაში, თქვენ გახსოვთ ჩვენი კომისია საპარლამენტო მუშაობის პროცესში. თუმცა მაშინდელი სამთავრობო ხელმძღვანელობის ხისტმა პოზიციამ ჩვენ არ მოგცა სწორი ზომების მიღების საშუალება და სათანადო ცვლილებების განხორციელების საშუალება, რაც არის სამწუხარო და ეს საჭიროებს სასწრაფო ცვლილებას. მე მინდა აღვნიშნო, რომ ძალიან სწორი პოზიცია დააფიქსირა პრემიერ-მინისტრმა ბატონმა მამუკა ბახტაძემ, რომელმაც მიიღო პრინციპული და ძალიან სწორი პოლიტიკური გადაწყვეტილება შახტის დახურის თაობაზე, ვიდრე არ იქნება გამოძიებული ყველაფერი, რაც არის დაკავშირებული ამ ტრაგიკულ მოვლენებთან, თუმცა ესეც არ არის საკმარისი. ჩვენ უნდა დავიწყოთ კონსულტაციები დღესვე მთავრობასთან იმისათვის, რომ მიღებული იქნას ძალიან ქმედითი ზომები. ჩვენ სულ რამდენიმე წამში ტყიბულში შექმნილი ვითარების შესახებ საუბარს უკვე აქ ჩვენ სტუდიაში ჩვენ სტუმრებთან ერთად განვაგრძობთ. ისევ ტყიბული, ისევ შახტი, ისევ დაღუპულები და დაშავებულები. დღეს საღამოს 8-ზე. ინკლუზიური ეკონომიკური ზრდა, სამი სიტყვა, რომლის დამახსოვრება მოგიწევთ. ინკლუზიური ეკონომიკური ზრდა არის მთავრობის ეკონომიკის მთავარი პრიორიტეტი, რაც გულისხმობს მოსახლეობის საყოველთაო ჩართულობას ეკონომიკური განვითარების პროცესში. პრიორიტეტების შესახებ ეს არის პირველ რიგში მცირე მთავრობის კონცეფციის დანერგვა და ეკონომიკის ინკლუზიურობა. რომ საქართველოს კონდეს უფრო სწრაფი ზრდა და ეს ზრდა იყოს ინკლუზიური, ანუ ეხებოდეს მოსახლეობის ყველა ფენას. რას ნიშნავს ეს სიტყვები მოსახლეობისთვის, რომელსაც სიღარიბე უმძიმეს თვირთად აწევს? ზოგადად ამ ბევრ განაპირობებს იძლევიან და თუ რომელიმეს მაინც აასრულებენ, ალბათ წინსვლა იქნება რასაკვირველია. ერთადერთი ვიცი, რომ მე ჩემი თავის გარდა არავინ არ დამეხმარება, გინდა ეკონომიურად, გინდა პოლიტიკურად. ძალიან კარგი ინიციატივაა, მაგრამ მთავარია შესრულდეს ეს ყველაფერი. არაფერი წინსვლა ჩვენ არ აგვაქვს და ყველგან პრობლემაა და ყველასთან პრობლემა მესმის და სასიკეთოს ვერაფერს ვერ ხედავ.
თავისუფლება, სწრაფი განვითარება და კეთილდღეობა. ბახტაძის განახლებული კაბინეტი კვირიკაშვილის დროინდელი სლოგანით. შევადარე კვირიკაშვილის პროგრამის წინასიტყვაობას და ჰოი საოცრებო. 4 აბზაციდან 2 სრულად არის გადმოტანილი კოპი-პეისტით, 1 ნაწილობრივ. თუ იგივე პროგრამით უნდა აირჩიოთ ეს მთავრობა, საერთოდ იმ კაცს რატო უშვებდით სახლში? ის 4 პუნქტიანი გეგმა, რითაც ქართულმა ოცნებამ გაიმარჯვა 2016 წელს, არის ახალი პროგრამის განუყოფელი ნაწილი. სიღარიბის დაძლევა, ყველა ხელისუფლების დაპირება, მოქალაქეთა კავშირი, სტაბილურობიდან კეთილდღეობისაკენ, ნაციონალური მოძრაობა, ერთიანი საქართველოს სიღარიბის გარეშე და ოცნება სწრაფ განვითარებასა და კეთილდღეობაზე. როდის იგრძნობს ხალხი კეთილდღეობას, რომელსაც პოლიტიკოსები პირდებიან, ვის ჯერა და ვის არა მცირე მთავრობის დიდი გეგმების. დღეს დებატები ხალხის პოლიტიკაში, საღამოს 8-ზე. მაშასა ჩვენ პირდაპირ ეთერში ვართ, თქვენ როგორც შენიშნეთ, ჩვენ გადაცემა დღეს დაგეგმილი გქონდა სიღარიბეზე, ეკონომიკაზე, მაგრამ ტყიბულში მომხდარი ტრაგედიის გამო გადაცემის პირველი ნაწილი სწორედ ამ თემას დაეთმობა და ბუნებრივია ეს თემები ერთმანეთისგან არ არის შორს, უფრო მეტიც მათ შორის ალბათ ძალიან მჭიდრო კავშირია. მივესალმები ჩემს სტუმრებს სტუდიაში. დიდი მადლობა რომ მონაწილეობთ დღევანდელ გადაცემაში. ბატონო ირაკლი, თქვენგან მინდა დავიწყო აი ხელისუფლების პოზიციასაც ვისმენთ. ვითარება მართლაც რთულია და რაღაც გადაწყვეტას მოითხოვს, ხო? აი თქვენ ხედავთ თუ არა საერთოდ რაიმე ოპტიმალურ გამოსავალს აი ამ შექმნილი სიტუაციიდან, რომ ერთი მხრივ ადამიანებმა არ დაკარგონ სამუშაო ადგილები, მაგრამ მეორე მხრივ ისინი არ ეწირებოდნენ ამ სამუშაო ადგილებს. მოგესალმებით, მივესალმებით მსმენელს. საერთო ტრაგედია და ვიზიარებთ ამ ტრაგედიას, რა თქმა უნდა, რაც ტყიბულში დატრიალდა. გადავიდეთ ძალიან კონკრეტული ნაბიჯები, თუნდაც რა შეიძლება იყოს გაკეთებული, ხო, იმისთვის, ანუ ყველაფერზე პასუხი მაინც საბოლოო ჯამში არის სიღარიბე, რომელიც ქვეყანაშია და სწორედ სიღარიბე არის იმაზე პასუხი, რომ ადამიანს უწევს მიწის ქვეშ მუშაობა, ჩასვლა, თავისი ჯანმრთელობის გარისკვა, იმის ფასად, რომ ალტერნატიული დასაქმების ადგილები არ არსებობს. ანუ ფაქტობრივად, რასაც ჩვენ ვისმენთ, ფაქტობრივად ეს ადამიანები ამ რისკს კარგათაც აცნობიერებენ და ხედავენ ყოველდღიურად, მაგრამ გამომდინარე, რომ სიღატაკე და ქვეყანაში არის მასიური გაჭირვება, ხდება ის, რაც ხდება, ხო? არის მეორე ნაბიჯი რეალურად რა უნდა გააკეთოს კომპანიამ და აქ მოვისმინე რომ ერთ-ერთი მიმართვა ყოფილა ასე ვთქვათ ამ ინდუსტრიული ჯგუფის მიერ სახელმწიფოს რომ ისინი გადაცემენ სახელმწიფოს იმ საქნახშირს ხო მფლობელობაში ხო უსასყიდლოდ გადაცემენ. რეალურად ეს აჩენს მოლოდინებს იმის რომ თვითონ ეს ორგანიზაცია არ არის მომგებიანი ორგანიზაცია როგორც ასეთი ფაქტია გამომდინარე იქიდან რომ ამ ორგანიზაციასაც არ აქვს ის რესურსები ეს განცხადება მიჩენს ამ მოლოდინს რომ რეალურად ჩადონ უსაფრთხოების ნორმების ან ტექნოლოგიებში თანხები რომ რეალურად ტექნოლოგიებმა გააკეთონ დიდწილად ის საქმე რასაც დღეს ადამიანები ასრულებენ ხო ანუ საბოლოო ჯამში მივიღეთ სურათი რომ არც კომპანია რეალურად ვერ ვითარდება გამომდინარე იქიდან რომ ეს ბიზნესი არ არის რენტაბელური და ადამიანებისაც აქვს მეორე პრობლემა თუ ეს შახტა დაიხურება საერთოდ მივიღებთ იმ სურათს რომ საერთოდ ტყიბულში მცხოვრები ადამიანები უნდა გადავიდნენ სოციალურ დახმარებაზე რომ ბიზნესი არ არის რენტაბელური როგორც ამბობთ, ანუ ეს კომპანიისთვის რაღაც ვალდებულებაა ერთგვარი. ეხლა აქ სიტუაცია ესეთია, რომ ეს შახტები არ ჩენს რეალურად ტყიბულს, ხო? მოდი მაშინ ესე დავსვათ კითხვა, თუ ეს შახტა რეალურად არის რენტაბელური და რეალურად არის მომგებიანი და რეალურად აქ შეუძლიათ რომ უსაფრთხოების ნორმები ისე კარგად იყოს დაცული, რომ კომპანიის რეპუტაცია არ ილახებოდეს, ხო, ფაქტობრივად კომპანიის რეპუტაცია ზარალდება, ხო, ყოველდღიურად რეალურად რო ავიღოთ ეს სცენარია. მაშინ არათუ სახელმწიფოს უნდა აჩუქოს შახტა. მაშინ მე გამოვდივარ ინიციატივით და საერთოდ აჩუქეთ იმ ჯგუფს, ტყიბულს თვითონ აჩუქეთ იმ ადამიანებს, რომლებიც იქ არიან დასაქმებულები და შევქმნათ პრეცედენტი, როგორც ასეთი სააქციო საზოგადოებების და ის ადამიანები შემდეგ თუ რაიმე მნიშვნელოვანი მოგება რჩება ამ კომპანიაში დახარჯავენ უსაფრთხოებაში და ან წაიღებენ სახში, ანუ თვითონ გადაწყვეტენ, მაგრამ აქ უფრო კომპლექსური პრობლემა არის, პრობლემა რომელიც ერთ დღეში არ ეს ამ პრობლემას სახელად ქვია გაჭირვება და ამ პრობლემას სახელად ქვია სიღარიბე. შესაბამისად, ამ მომენტში რაღაც ისეთი კაფეო გადაწყვეტილების მიღება საკმაოდ რთული იქნება. ეხლა არის სპეკულირება საკმაოდ დიდ, რომ უსაფრთხოების ნორმები უნდა გავამკაცოთ მნიშვნელოვნად, ხო?
უსაფრთხოების ნორმებზე მეტი პრობლემა ქვეყანაში არის, რომ ალტერნატიული დასაქმების ადგილები არ არსებობს რეალურად. ანუ პირველი ფოკუსი და ხელისუფლების გეგმაც სწორედ აი თქვენი გადაცემის მეორე ნაწილიც ამას ეხება. უნდა იყოს, რომ დასაქმების სწრაფი ადგილები იქნებოდეს და სოციალური პოლიტიკა იყოს რეალურად ისეთი ჯანსაღი და ისეთი მიზნობრივი, რომ ადამიანი, რომელიც შეება უსამსახუროდ, ადამიანი, რომელიც ფაქტიურად შეება ყოველგვარი შემოსავლის გარეშე, ამ ადამიანს სახელმწიფო მიზნობრივად, რადგან ის მოხდა სიღარიბეში, შეუქმნას კარგი ჯანდაცვა და შეუცვლას სწორი სოციალური პოლიტიკა. ანუ თუ რამე ჩვენ დავეხმარებით ამ ადამიანებს სახელმწიფო ბიუჯეტიდან, ეს უნდა იყოს სწორი სოციალური პოლიტიკა, რომ ამ ადამიანები ყოველდღიურად საჭიროებები ესე იგი რა გამოდის, თუ კი ეხა ხელისუფლებას აქვს უზარმაზარი პრობლემა, ნუ ტრაგედიის ნაწილს არ გულისხმობ, ეს მთელი ქვეყნის პრობლემაა, მაგრამ გულისხმობ უშუალოდ აი სამუშაოებს, ხო? თუ კი ბიზნესი აქედან გავა, კიდევ უფრო დიდი პრობლემის წინაშე დგება. მე მაგ რისკს ხედავ, აი ყველაზე დიდ რისკს ხედავ, რომ თუ ბიზნესი რეალურად გავა, მაგრამ უნდა გავიდეს, თუ ეს ამგებიანი აი ბიზნესის კუთხიდან შევხედოთ რა, აუცილებლად უნდა გავიდეს. ამ შემთხვევაში მეორე ყველაზე დიდი რისკი არის, რომ სახელმწიფომ დოტაციურად დაიწყოს რაღაცის, ასე ვთქვათ, შენა თუ ბიზნესი იქ მოგებას ვერ აკეთებდა და კომპანიას ვერ ანვითარებდა ისე, რომ უსაფრთხოების ნორმები დაცული ყოფილიყო, რომ ყოველ თვეში რეპუტაცია არ დაზარალებოდა, რეპუტაციის არ დაერყა კომპანიის ამ სიკვდილს, ხო? ამას სახელმწიფო მით უფრო ვერ მოახერხებს რა. ანუ თუ აქ პრობლემა არის წმინდა რომ ეს წამგებიანი ორგანიზაციაა, მაშინ ეგ არის რეალობა, ეს ნიშნავს იმას. გასაგებია, ბატონ კახას მინდა ვკითხო, აი თქვენ როგორ უყურებთ ამ პრობლემას, აი რა ანალიზი გამოიტანეთ აქედან? ჩვენი ბატონ ირაკლის მოსაზრება უკვე გავიგეთ, აი თქვენი შეხედულება მაინტერესებს ტყიბულთან. პირველ რიგში მეც მინდა მივსამძიმრო ტყიბულელებს, ეხლა მთელ საქართველოს არ ულხინს, მაგრამ ამ ქალაქში განსაკუთრებით ეს ტრაგიკული ფაქტები რეგულარულად სახე მიიღო და რაღაც ნამდვილად სიკვდილის ქალაქი გახდა და აი ყველას მინდა უთანაგზნო. მიზეზი ბევრია, ნაწილზე ისაუბრა ირაკლიმ და არის კომპლექსური მიზეზებით, რომელსაც ამ მთავრობას ვერ დავაბრალებთ. ეხლა ზოგადად ეს დარგი მრეწველობის არის მოძველებული და იქ რისკი მეტია ვიდრე სხვა დარგებში, მაგრამ აი, რასაც უყურებდი ეხა ხელისუფლების განცხადებებს, ეხა დიდი ხანია ეკრანთან მაქვს ურთიერთობა და პოლიტიკასთან და იმას კი არ ვამჩნევდი, რომ პრობლემა როგორ გადაწყვეტონ. აი, დღევანდელი საინფორმაციო დღე როგორ გადააგორონ, აი ამას ხედავდი ყველა მათგანის განცხადებაში. ირაკლი კობახიძე გამოვიდა და საუბრობს, რომ თურმე გიორგი კვირიკაშვილის ბრალი ყოფილა, რაც მოხდა დღეს ტყიბულში. მე ვესწრებოდი ფილარმონიაში იმ დიდ შეხვედრას, რომელზეც რამდენიმე 1000 კაცი ესწრებოდა და შეიძლება აქედანაც იყო ვინმე, როდესაც კომუნისტებს ეძახდა სტუდენტებს და ახალგაზრდებს, რომლებიც ითხოვდნენ სწორედ შრომის უსაფრთხოების გარანტიების კონსტიტუციაში ასახვას. მაშინ ირაკლი კობახიძის ეს ცნობილი გამოთქმა გახსოვთ ყველას, რომ კომუნისტი ხარო შენ ეუბნებოდა იმ ახალგაზრდებს და დღეს თურმე გიორგი კვირიკაშვილის ბრალი ყოფილა, რომ ეს შრომის უსაფრთხოებასთან დაკავშირებით ეს გარანტიები არ აისახა კანონმდებლობაში. მე მარტივად დავსვამდი საკითხს, ხა ორი უკიდურესობა, ერთი უკიდურესობა არის, რომ ადამიანებს რაღაცა მე-19 საუკუნის პირობებში ამუშავებდნენ აფრიკელი მონებივით. ესეც უკიდურესობაა, მაგრამ ხა მეორე უკიდურესობაც არ უნდა გავაკეთოთ, რაც ბახტაძემ დაანონსა, რომ პირდაპირ შახტა დაიხუროს. საკითხი დგას მარტივად, ეს ხო პირველი ესეთი ტრაგედია არ არის. ყველა წინა ფაქტზე ხო განაცხადეს ასევე, რომ დაიწყო გამოკვლევა, ჩამოიყვანეთ ექსპერტებს, დავადგინეთ. მე მაინტერესებს, მე მოვიკითხე ერთ-ერთ მათგანზე ყველაზე არა, მაგრამ წერილიც მაქვს გაგზავნილი ჯანდაცვის სამინისტროში. რომელიმე კონკრეტულ ფაქტთან დაკავშირებით დადგინდა, რომ ეს იყო შრომის უსაფრთხოების მიზეზით, ანუ რაღაცა ტექნოლოგია რო ყოფილიყო ეს არ მოხდებოდა, თუ ეს იყო უბედური შემთხვევა უბრალოდ. მე ვერცერთ ესეთ კონკრეტულ ფაქტზე ვერ მივიღე ესეთი პასუხი, ამიტომაც მგონია, რომ აი ხელისუფლების აი რაღაცა რაც დღევანდელი დღის გადაწყვეტა მოძებნეს, რომ დილიდან მესიჯ ბოქსი შეადგინეს, რომ ადამიანი არის მთავარი ღირებულება, ამას იმეორებს სულ ყველა, აი მეტი რაღაცა კონკრეტული რაციონალური მიდგომა მე სამწუხაროდ ვერ დავინახე აი ამ ბოლო წლების მანძილზე, რაც ეს ტრაგედიები ხდება. პრობლემა გადაჭრას მოითხოვს, ხო, შეიძლება გაგრძელება კონდეს ესეთი, რომ გამოძიება დასრულდეს, თქვათ ვერაფერიც ვერ დაადგინოს, შემდეგ ისევ გაიხსნას, ისევ ჩავიდნენ. თქვენ ნახოთ ეს განცხადებები, რაც დღეს გააკეთა ხელისუფლებამ, რომ ექსპერტებს ჩამოვიყვანთ, IP-ზე შეგიძლიათ ან ნებისმიერ ინტერნეტ საიტზე წინა ტრაგედიებზე რა განცხადებებს აკეთებდა, ზუსტად იგივეს. და დღეს რო საუბრობენ ექსპერტების ჩამოყვანას, აი ფაროსანას შემთხვევა მახსენდება, იანვრიდან ივლისამდე შეჭამა ყველაფერი და აი ბოლო კაკალით ხელი რო შეჭამა, შარშან აგვისტოში ჩამოიყვანეს ექსპერტები.
იღუპება ეს ქალაქი, ინგრევა ეს შახტა და დღეს საუბრობთ იმაზე, რომ საერთაშორისო ექსპერტებს ჩამოვიყვან. გასაგებია. ბატონ ბენო, თქვენი აზრი განსაკუთრებით საინტერესოა, იმიტომ რომ როგორც ბიზნესმენიც ისე უყურებთ ამ ამბავს, ხო? აი მე მაინტერესებს, როდესაც რაღაც გადაწყვეტილება არის მისაღები, რა გზები რჩება რეალურად ხელისუფლებას, რომ ტყიბულში შეცვალოს არსებული სიტუაცია. მივესალმები ტელემაყურებლებს, რა რიგ ბანალურადაც არ უნდა ჟღერდეს, გამოვთქვა მწუხარებას, სხვათა შორის ტყიბულთან დაკავშირებით მეორედ ხვდები ეკრანზე და ჩემთვის ძალიან სამწუხაროა ის ფაქტი, რომ იგივე ტრაგედია განმეორდა ზუსტად ანალოგიურად, როდესაც რამოდენიმე ადამიანი დაიღუპა წინა წელს. რაც შეეხება თქვენს კითხვას, მე ესე უპასუხებდი, რომ ბიზნესმენი ვარ, რომელიც ჩემ სპეციალობით სხვათა შორის არ მუშაობ. ინჟინერი ვარ და მეტალურგი ვარ. ძალიან კარგი იქნებოდა ალბათ დღევანდელ დღეს რომელიმე მაღაროველი რო ესწრებოდეს პროფესიონალი, რადგან მისი აზრი ალბათ ძალიან ნიშანდობლივი იქნებოდა. ჩემი აზრით ეს რომ ჩვენ ან წამგებიანი ან მომგებიანია ესეთი საუბარი ალბათ ძალიან ესეთი მოსაწყენიც და ბანალურიც არის. ჩემი ეს აზრით გაცილებით რთული მაღაროები იმართება დღევანდელ დღეს. არა მარტო განვითარებულ ქვეყანაში, ჩვენაირ ქვეყნებშიდაც, ჩემი აზრით ჩვენი პრობლემა არის საკადრო პოლიტიკა ქვეყნის, რომელიც აი ბოლო პერიოდში საერთოდ დაუკარგეთ ჩვენ ძალიან ბევრი კადრები, თანაც მაგ რეგიონში, იცით 90-იან წლებში რა რთული სიტუაცია იყო, ტყიბულის და ტყვარჩელის ნახშირების სხვათა შორის ერთ-ერთი ესეთი სერიოზული მონაპოვარი იყო იმ ქვეყნის. შემიძლია გითხრათ, რომ რკინიგზა საქართველოში პირველი ორმხრივ შემხედრე რკინიგზა დაინერგა საქართველოში სწორედ ამ ნახშირების გამო. რაც შეეხება ნახშირებს და მადნებს, დამერწმუნეთ, რომ წამგებიანი რო იყოს განა ესეთ პატარა გადაადგილებებზე ალტაიდან დაქონდათ ნახშირები და აფრიკიდან ზესტაფონისთვის ფერომანგანუმი. ისე რომ ეს ყველაფერი მაშინ რატომ ამბობს თქვენი აზრით ეს ჯგუფი, ინდუსტრიული ჯგუფი ან ბიზნესი რატომ ამბობს რომ აი წაიღოს მაშინ ბიზნესმენები ყველგან ერთნაირი არის. ქართველი, რუსი, ამერიკელი ბიზნესი არის იმით დაინტერესებული, რაც შეიძლება მეტი პასუხისგებლობა აიღოს, დაპირდეს, თუ ამის საშუალებას მისცემს მთავრობა და ის იმას გონია. ამას აკეთებს ორი მიზეზი, ან შეგნებულად აკეთებს, რათა მიიღოს სარგებელი, ან და თავისი უტვინობით და უცოდინარობით. როდესაც 2006 წელს მე არც ვიცი ირაკლი მახსენა უსასყიდლოდ გადაეცა თუ არ გადაეცა, ვერ გეტყვით ამ ჯგუფს, მაგრამ ალბათ მათ ეგონათ, რომ ეს კარგი ბიზნესი იყო და თავს გაართმევდნენ. ჩემის აზრით, მან ერთადერთი რაციონალური, აი კარგი იყო ირაკლი რომ თქვას, რომ რატომაც არა ამ ხალხს მიეღო რაღაცა აქციების თუ გინდ პატარა ოდენობა, ალბათ გაცილებით მეტი პასუხისგებლობა იქნებოდა მაშინდელი ხელისუფლების მიერ, როდესაც ჩატარდა 2006-2007 წლებში შოკური პრივატიზაცია, აი მის ნაყოფს ვიმკით დღეს ყველანი ჩვენ. მე მაშინ პრემიერსაც შევხვდი და ილუზია მქონდა, რომ აი გაიგებს ახლა პრემიერა მე ეს ეხებოდა მეტალურგიას რა. იყო მიღებული ძალიან სუსტი გადაწყვეტილება მაშინ. ძალიან სუსტი გადაწყვეტილება. ძალიან უაზრო, უნიჭო და აბსოლუტურად არაპროფესიონალური, რადგან ქარხანა ჩაუვარდა ისე ჯგუფს ხელში, რომელსაც არანაირი გამოცდილება არ ჰქონდა. გასაგებია, ისევ ტყიბულს რო დაუბრუნდეთ. ბატონო, აი დღეს რა არის გადაწყვეტილი? დღეს რა არის მე გეტყვით რა, არ დავეთანხმები კახას არანაირად, არაფერი არ გაკეთებულაო, მან თქვა. მე ესეთ რაღაცას გაუსვამდი ხას, რომ აი რა გაკეთდა, უბრალოდ გეტყვით, ერთ მაგალითს მოგიყვანთ. 2010-2017 წლების სტატისტიკას თუ ჩავხედავთ ჩვენ, ყველაზე მეტი ადამიანი გარდაიცვალა 2010 წელს 91, მძიმედ დაშავდა 168, 2014 წელს 41-42, 2016 წელს 58, 2017 წელს იყო ყველაზე თუ შეიძლება ბოდისვიხტი თქვენთან და ყველა ტელემაყურებელთან კარგი მაჩვენებლები 15-მდე დავიდო და მძიმედ დაშავდა 12, თუმცა ესეთი ტრაგედია დღეს სახეზე გვაქვს. დაახლოებით სტატისტიკა შეიცვალა 40%-ით. ეს ტყიბული ხო არა? მაპატიეთ, ნუ საქართველოსია ლაპარაკი და რამ ყველა ქართველია, ტყიბულელიც, თბილისელიც და კახელიც და რუსთავშიდაც იყო და მეტალურგებს აწყავთ დაღუპულების სხვათა შორის უსაფრთხოების ტექნიკის არ დაცვის გამო.
ყველაფერი ეს არის ნაყოფი, როდესაც იმ ხელისუფლებამ გააუქმა ყოველგვარი ლიცენზირება, ყოველგვარი ინსპექტირება, რაც შეეხება ტყიბულის წინა ტრაგედიას, სახელმწიფომ დადო დასკვნა, როდესაც რეკომენდაცია დადო დასკვნა განაგამოძიების შემდეგ, სანამ ტრაგედია მოხდებოდა, დადებული იყო დასკვნა, რომ უსაფრთხოების ნორმები იყო აბსოლუტურად დარღვეული და დაავალდებულა კომპანია, რომ გამოესწორებინა. მაგრამ აი ბატონო, 3 თვის წინ მოხდა ტრაგედია, ადამიანები დაიღუპნენ, გავიდა 3 თვე ისევ მოხდა ტრაგედია. ანუ რაღაცა შედეგი ხო უნდა გქონდეს, ანუ ვიცოდეთ, აი როგორც ბატონმა კახამ თქვა, რომ ვისი ბრალი იყო ეს, უბედური შემთხვევა იყო მართლაც თუ კონკრეტული პასუხისგებლობა იკვეთება ვინმესე. ანუ პასუხი ადამიანებმა ხო უნდა იცოდნენ რა მოხდა იქ. ახლა 3 თვე გავიდა, ჩვენ ისევ ვისმენთ იმავეს, რაც 3 თვის წინ ითქვა, ხო? ისევ დავიწყებ გამეზარდაშვილის ოჯახებიდან და მათი ტრაგედიიდან და მე მინდა ბატონ გაგას, რომელმაც ესეთი ფრაზა იხმარა. ესე გვეუბნებიან, შენ წადი თუ არ გინდა, მოდი და სხვა იმუშავებს. აი მე გეუბნებით ყველა ქართველს, ყველა ტყიბულელს, რომ ესეთ ტერმინს თუ ვინმე ხელმძღვანელი გეტყვით, რა მაგას არ უნდა არც კვირიკაშვილის, არც ბახტაძის განცხადება, არც კახასი და დაუდექით წინ, არის პროფკავშირები, არის საზოგადოება, გაერთიანდით და დამერწმუნეთ, რომ შედეგი ექნება და აუცილებლად ჩაერევა მთავრობა და მიიღებს ყველა იმ სწორ გადაწყვეტილებას ამ შემთხვევაში თუ საზოგადოებას იქნება კიდევ რამდენიმე მოსაზრება უნდა მოვისმინოთ ბატონ ახლა აი აქ ითქვა ხელისუფლების მხრიდან მათ შორის რომ აი ალტერნატიული სამუშაო ადგილები უნდა მოვიძიოთ მაგრამ აი ცოტა ბუნდოვანია ესე მოკლე პერიოდში სად უნდა მოიძიოს ხელისუფლებამ ეს ალტერნატიული სამუშაო ადგილები აი თქვენ რა მიგაჩნიათ ამ საკითხის გადაწყვეტით აი რაიმე ფორმულას კი არ გთხოვთ მაგრამ შეხედულება გაქვთ ალბათ როგორ უნდა გადაწყდეს ეს საკითხი გრძელვადიანზე არ გეკითხებით აი ახლა როცა დგას უკვე ეს პრობლემა გამარჯობათ მოწვევისთვის ну როგორც ყველა მეცხრე ვიზიარებ ამ ადამიანების ტრაგედიას მაგრამ ну სინამდვილეში რადგან საუბრობთ მე მგონი რაღაც თვალსაზრისით ყველა წინა გამოსვლის ნათქვამში იყო სიმართლე ირაკლეს ვეთანხმები იმ ნაწილში რომ სიღარიბე ამ პრობლემის თავარი გადამწყვეტი დრაივერი თუ აი მამოძრავებელი ძალა ხო რომ არა სიღარიბე ეს ადამიანები აი იმ პირობებში არ იმუშავებდნენ რომ ყოფილიყო რაიმე გამოძებული რაც კახა ამბობდა ხო ჩვენ დღეს გვეცოდინებოდა თურმე რაშია საქმე იქ არც ერთი არ ყოფილა ანუ არც ერთი შემთხვევის შესახებ ჩვენ არ ვიცით რომ ან ვინმეს ბრალეულობა დადგა ან ვინმე დაისაჯა და ასე შემდეგ ეხლა საუბრობთ იმაზე რომ როგორ თქვენასაც კითხულობთ როგორ უნდა ვუშველოთ ამ ადამიანებს რომლებიც სამწუხაროდ ჩამოკიდებულები არიან ერთ საწარმოზე რომელიც აი ამ გეოგრაფიულ ტერიტორიაზე მდებარეობს მე ამ კითხვაზე პასუხი მოკლევადი ამ პერსპექტივაში უბრალოდ არ ვიცი და მგონია რომ ნებისმიერი ადამიანი რომელიც იტყვის რომ მე ვიცი ბუნებრივად რა ეშველება ამ ადამიანებს ის ადამიანი უბრალოდ იტყვება ერთადერთი მე მგონია რომ აქ შეიძლება იყოს მართალი ის რომ ვიღაცამ თქვას რომ არც ბიუჯეტიდან დავაფინანსებ როგორც სოციალურ დახმარებას გავცემ ან ვინმე ფილანტროპი გამოჩნდეს თქვა ბიზნესმენის მსგავსი ადამიანი რომელიც იტყვის რომ მე ავიღებ ამ რაღაც კონკრეტულ პრობლემას რაღაცა დროის პერიოდის განმავლობაში მთელი ქალაქი პრაქტიკულად ის ადამიანები რომლებიც ყოველ შემთხვევაში აქ იყვნენ დასაქმებულები ხო მაგრამ თუ მომცემთ საშუალებას, ანუ შინაარსი რო თქვა ამ პრობლემის ჩემი გაგებით. მათონმა ბენომ ეხლა თქვა, ну, არ ვიცი, არასწორი რამე თქვა, რომ რაღაც პრივატიზაცია ჩვენთან საქართველოში წიაღისეულების პრივატიზაცია უბრალოდ კანონმდებლობით გვაქვს აკრძალული. ანუ აქედან გამომდინარე ვერანაირი წიაღისეულის პრივატიზაცია ვერ მოხდებოდა და ჩემი აზრით მთავარი პრობლემა იმის თუ რატომ არ უღირს კონკრეტულად ამ კომპანიას ამ სამუშაოს გაგრძელება მდგომარეობს იმაში რომ აი მოდი შეიძლება რაღაცა ცოტა ჭორივით გამომივიდეს მაგრამ მე ნუ ვიცი ეს ამბავი რომ თავის დროზე როდესაც ეს შახტა გაიხსნა მაშინაც პოლიტიკურად მოტივირებული იყო ამ შახტის გახსნა მაშინაც ხელისუფლება ვიღაცებს ელაპარაკებოდა რომ ამ ადამიანებს გასჩენოდათ იქ სამუშაო ადგილები ანუ ტყიბული მოგეხსენება ანუ თამაშის წესები ხელისუფლებამ უკანა ყოველთვის ხელისუფლება იყო აი ამ საქმეში მაშინაც როდესაც გაიხსნა ეს შახტა მთელი ამ პერიოდის განმავლობაში რაღაც თვალსაზრისით ეს იყო გარკვეული პასუხისმგებლობა კომპანიის ეს ინდუსტრიული ჯგუფი მარტო ამ ბიზნესით კი არ არის დაკავებული უამრავი სხვა ბიზნესები და ადამიანურად დამეთანხმებით რომ თუ ხელისუფლებასთან კარგი ურთიერთობა გინდა ხო რაღაცა ნაწილში შენ შეიძლება ერთგან პატარა ზარალობდე თუნდაც
მაგრამ სხვაგან გქონდეს უკეთესი მდგომარეობა და ამაზე მიდიოდი, მაგრამ დარწმუნებული ვარ, რომ აი ეს მდგომარეობა რაც ახლა არის, ცხადია ამან განაპირობა ის, რომ კომპანიასაც ბოდიში და ყელში ამოუვიდა ეს ამბავი. და სინამდვილეში ნახეთ რა შეასაქმე. ამ მაღაროში დაზვეილია მილიარდობით დოლარის, ანუ შეფასებული, ანუ დასკვნადებს, მილიარდობით დოლარის ქვანახშირის რესურსი. მაგრამ იმისთვის, რომ ეს რესურსი თუ დღევანდელი ტემპებით გავაგრძელებთ მის ამოღებას, ჩვენ შეიძლება დაგვჭირდეს საუკუნეები და საუკუნეების მერე არც ქვანახშირი დაგვჭირდება ზოგადად, როგორც ასეთი, ან საერთოდ რა იქნება კაცმა არის. ამიტომ არც ერთი ჭკუატყოფელი კომპანია ამ ბიზნესში ფულს არ ჩადებს, იმიტომ რომ მას აქვს ფაქტურად მიქირავებული მთავრობის მიერ, რასაც ქვია ლიცენზია, ანუ მოპოვების ლიცენზია, არამედ პრივატიზაციაზე არ არის საუბარი. მთავრობამ ნაცვლად იმის, რომ მსგავსი რესურსების პრივატიზაცია აკრძალოს, აი ეს რესურსი რომ კერძო კომპანიის იყოს და კერძო ადამიანების მნიშვნელობა არ აქვს, ეს სააქციო საზოგადოება იქნება და აქ მეწილეები, ტყიბულელები იქნებიან თუ არ იქნებიან. ნებისმიერ შემთხვევაში ყველას ბიზნესის გადმოსახედიდან უღირს, რომ რაც შეიძლება სწრაფად ამოიღოს ის რესურსი, რომელიც იქ არის და სწრაფად და იაფად. სწრაფად და იაფად. რა შემთხვევაში მოხდება? თუ გააკეთებ უზარმაზარ ინვესტიციას, ანუ ადამიანები უროებით კი არ უნდა ჩადიოდნენ 400 მეტრის სიღრმეში. არამედ იქ უნდა მუშაობდეს ავტომატიზირებული სისტემები, რომელიც მინდა გითხრათო, ძალიან ბევრჯერ ძვირი. შეიძლება ტყიბულელები იქ იმ რაოდენობით ვეღარ დასაქმდნენ, მაგრამ იქ ადამიანებიც ნაკლები გარდაიცვლებიან იმის გამო, რომ იქ ადამიანები არ მუშაობენ ფიზიკურად. ამის ტექნოლოგია მსოფლიოში არსებობს. უბრალოდ დღევანდელი ჩვენი მოწყობით არავის არ უღირს იმ რაოდენობის ინვესტიციის განხორციელება ტყიბულში, რომელიც გამორიცხავდა იმ სასიკვდილო შედეგს. თავიდანვე თამაშის წესი იყო ნაკარნახევი ხელისუფლების მიერ, რომ ტყიბულში ყოლოდა რაღაც რაოდენობით ადამიანები დასაქმებული და კომპანიას თავზე მოახვია ეს იდეა. მე შეიძლება რაღაცის, თქვათ კომპანიასაც ხელს აძლევდა რაღაცების გამო. ახსენეთ რომ სხვა ბიზნესების გამო, სხვადასხვა რაღაცების გამო შეიძლება კომპანიას ეს ხელს აძლევდა, მაგრამ დარწმუნებული ვარ, ამ კომპანიისთვის ეს კონკრეტული შახტა არ იყო შემოსავლის ძირითადი წყარო. გასაგებია. ხო, ბევრი სუერტინელები ხარ, არაფერი ვეთანხმები, აბსოლუტურად ესე იყო. ეხლა ბეჟუაშვილზე არის ლაპარაკი და გასაგებია ნაციონალური მოძრაობის ერთ-ერთი ბურჯი იყო და აჩუქეს და ბევრი რაღაცა ხდებოდა. იქ ვისოლს რაღაცას აჩუქებდნენ, სამაგეროდ ტორპედო უნდა ერჩინა და ბევრი საქართველოში სამწუხაროდ ეს იყო მახინჯი ეკონომიკური მოდელი, რომელიც შექმნა წინა ხელისუფლებამ და არსებულმა ხელისუფლებამ ამის, ასე ვთქვათ, ჩაანაცვლების მაგრად არც ეს არ არის არავისთვის საიდუმლო, რომ ბეჟუაშვილსაც და ყველა ამ მონოპოლისტებს თავზე ხელი გადაუსვა და დღეს ქართული ოცნების რიგებში არიან. ეს მოდელი არ დაირღვა და მთლიანად ვეთანხმები იმისთვის, რომ ადამიანმა ჩადოს მრავალმილიონიანი ინვესტიცია, ალბათ 50, 100, 150 მილიონი, მას სჭირდება მრავალწლიანი სტაბილურობის გარანტია. საქართველოში ეს არ არის. აგერ ანაკლიაში დაიწყო პროექტი წინა პრემიერ-მინისტრის დროს 2 წელი არ გასულა და ახალი ეკონომიკის მინისტრი იძახის, რომ ამას უნდა გადავხედოთო. ჩადებთ თქვენ რომელიმე ქვეყანაში საქართველოს თავი დავანებოთ პანამაში ან ყირგიზეთში თქვენს კუთვნილ 200 მილიონ დოლარს, თუ ხედავთ, რომ ყოველი შემდეგი პრემიერ-მინისტრი ამბობს, რომ იცი რა გადავხედოთ ამას. კი ბატონო, თეონას მოусმინოთ, შემდეგ ბატას და რეკლამაზე უნდა გავიდეთ. სამწუხაროდ ეს ტრაგიკული შემთხვევები დაემსგავსა ტრაგიკულ სერიალს, რომელზეც ხელისუფლებას ოპერატიული და სწრაფი რეაგირება არ მოუხდენია. აქედან გამომდინარე, მათ ეკისრებათ, ხელისუფლებას ეკისრება ამ ყველაფერზე პასუხისმგებლობა, იმიტომ რომ პირველი შემთხვევა, როდესაც მოხდა, ხო, მაშინვე რომ მომხდარიყო სწრაფი რეაგირება, იგივე ის ექსპერტთა ჯგუფი, იგივე ის კვლევები, რაც საჭირო იყო დროულად რომ ჩატარებულიყო, ჩვენ დღეს ამ სტუდიაში არ ვისხდებოდით და ამაზე არ ვილაპარაკებდით. RMG Gold-საც იგივე პრობლემები აქვს დაახლოებით, მაგრამ ხელისუფლება ხელსაფარებს არანაირი ზომები არ წარდება პრევენციული იმისთვის, რომ იქ უბრალოდ ნელი სიკვდილით კვდებიან ადამიანები და ამაზე ვედავებით ჩვენ უკვე რამდენი ხანია, მაგრამ სამწუხაროდ ხელისუფლებას რეაგირება არ აქვს და ხელსაფარებს ამ კომპანიას. აქ არის გარკვეული ინტერესები და ის რომ ყველა შახტას დავხურავთ, ესეც არ არის გამოსავალი, რა თქმა უნდა. რამდენიმე თვე შეიძლება გადაუხადონ ამ ადამიანებს თანხა, მაგრამ საბოლოო ჯამში მოუწევთ ამ ადამიანებს ალბათ საცხოვრებელი ადგილების დატოვება და ისევ ემიგრაციაში წასვლა. 1,700,000 ადამიანი რატომ არის წასული საქართველოდან? სამუშაო ადგილები რომ აქ ყოფილიყო და აქ რომ სამუშაო ადგილების შექმნა შესძლებოდა ხელისუფლებას, ეს ადამიანები მე მგონი დასასვენებლად არ არიან, ხო? იქაც შრომობენ, მაგრამ იქ უბრალოდ იმიტომ არიან წასვლები, რომ უკეთესი შრომის პირობებია, იქ მათ სიცოცხლეს საფრთხე არ ემუქრება. განსხვავებით საქართველოსგან, სადაც ფაქტიურად არანაირად არ არის დაცული არც ერთი ადამიანის სიცოცხლე. გასაგებია, ბატონო, აი თქვენ რა გამოსავალს ხედავთ? ვითარება არის მართლაც რთული და ჩვენ შესაძლოა აქ ვისაუბროთ, თქვათ, პრაქტიკული თვალსაზრისითაც, თეორიული
მოსაზრებების ვთქვათ, მაგრამ ახლა ამ წუთას რაც საკითხი დგას, მოითხოვს გამოსავალს. მოგესალმებით, მე მიუსამძიმრებ ასევე დაღუპულების ოჯახებს. ზოგადად შრომითი უფლებები და ამიმართულებით პრობლემები ეს არის ყველა ქვეყნის პრობლემა, რაღაც ისე ნუ გაიგებს საზოგადოება, რომ ეს არის მხოლოდ საქართველოს პრობლემა. უბრალოდ ესეთი პრობლემები უფრო მწვავე არის ისეთი სოციალური მდგომარეობის მქონე ქვეყნებში, როგორც ეს არის მაგალითად საქართველო. ეს პრინციპში არავისფრალი არ არის, იმიტომ რომ ბიზნესსაც და ბიზნესმენსაც ამიმართულებით თავისი ხედვა აქვს და ის ცდილობს, რომ უფრო ნაკლები დანახარჯებით მიიღოს მეტი მოგება. ამიმართულებით აი არავის ბრალი არ არის ცოტა შეიძლება არა, მე აი დამასრულებინეთ და 11 ადამიანი არის გარდაცვლილი ამ პრობლემის გამო. გასაგები ვახლა, აი დამასრულებინეთ და გეტყვით რას გულისხმობ. ამ მიმართულებით ბიზნესს აქვს გარკვეულწილად თუ ბიზნესურად შევხედავ თავისი ხედვა ის ცდილობს ნაკლები დანახარჯებით მიიღოს მეტი მოგება. ამ მიმართულებით საზოგადოებას იმ დასაქმებულსაც არ აქვს იმისი რესურსი, რომ არ არის სხვა ალტერნატივა და სხვაგანაც ვერ მიდის იძულებულია იქ იმუშაოს. ამ მიმართულებით მნიშვნელოვანი წილი პასუხისმგებლობა კონტროლის თვალსაზრისით ეკისრება ამ შემთხვევაში სახელმწიფოს. სწორედ სახელმწიფო უნდა იყოს უფრო მაღალ დონეზე კონტროლის თვალსაზრისით, იმდენად რამდენადაც არსებულ რთულ მდგომარეობაში, რომელიც ვახსენე, ხო? იმდენად რამდენადაც ის ბიზნესი თავისებურად, ბიზნესურად უყურებს, ამ დასაქმებულს არ აქვს სხვა ალტერნატივა, იმდენად რამდენადაც X პრინციპში, ხა ტყიბულის მაგალითად შევხედავთ, რეალურად არ არის სხვა არაფერი და ახსენეს კიდეც რომ ეს საზოგადოება ჩამოკიდებულია პრინციპში ამ მაღაროზე, სწორედ სახელმწიფოს როლი უნდა იყოს ამ მიმართულებით ძალიან მაღალი და კონტროლის მექანიზმი უნდა იყოს გაცილებით მაღალი. ხა მაგალითად წინა 2 თვის წინ მოხდა თუ არ მეშლება დაახლოებით ანალოგიური ფაქტი და ნუ მაგალითად რა დასკვნა დაიდო და დაისაჯა თუ არა ვინმე ამ მიმართულებით ცნობილი დღემდე არავის ვის მოეთხოვა პასუხი და ასე შემდეგ ცნობილი არ არის არაფერი, ხო? თუ შეიძლება ბატონ ბენო ძალიან მოკლედ რეკლამას ვერ გადავაცემ. უბრალოდ თქვა რომ რა თქმა უნდა ჩვენი შეხედულებები სხვადასხვანაირია გამომდინარე ჩემი პროფესიული გამოცდილებიდანაც, რადგან მითხრეს რომ რაღაც არასწორი ინფორმაცია იყო, მინდა გითხრათ რომ სწორედ პრივატიზაცია არის შუაში. პრივატიზაციის გამო გახდა RNG Gold-ი, რუსთავის მეტალურგია, ჭიათურა, ზესტაფონი, ფოთისპორტი, ყველა პორტი და ყველა აქტივი რომ ესე თხასავით უპირობოდ გაიყიდა, ამიტომ რატო ინერვიულებს ბიზნესმენი გინდა ნაციონალების დროსაც ბიზნესმენები არსებობდნენ, დღესაც არსებობდნენ და ყოველთვის ცდილობდნენ იხმარონ სახელმწიფო რესურსი და თქვენ რაც თქვით რომ სახელმწიფოს ძალა არ აქვსო, დამერწმუნეთ რომ ეხა არც ბეჟუაშვილს აუჩუყდა დღეს გული რა და არც ნოღაიდელს მისდის დღეს გული ჩაულებრივ ტელევიზორში ან გვიყურებენ საერთოდ არ უყურებენ ამ ტელევიზორს. მე გეტყვით თუ არა გზალა ესე ადვილად არღებულობენ ამ ხელა აქტივების უკან დაბრუნების ყველაფერზე ჩვენ განვაგრძობთ რეკლამის შემდეგ საუბარ სულ რამდენიმე წუთში დავბრუნდებით. სიღარიბეა ჩვენი გადაცემის მთავარი თემა და მომდევნო ნაწილში ამას სამ საკითხს უფრო გავშლით და ვისაუბრებთ მთავრობის გეგმაზე, მცირე მთავრობაზე, რომელმაც დიდი გეგმები დაისახა და არის თუ არა რეალისტური ეს გეგმები. რამდენიმე წუთი დაგველოდეთ. ჩვენ კვლავ პირდაპირ ეთერში ვართ, თქვენ უყურებთ ხალხის პოლიტიკას და ვსაუბრობთ სიღარიბეზე, რომლის დაძლევასაც როგორც უკვე ვთქვით ანონსშიც, ყველა ხელისუფლება პირდება ხალხს, მაგრამ შედეგი რაიმე ხელშესახები და სერიოზული ჯერჯერობით არ ჩანს. სწორედ ამ თემაზე სიღარიბეზე ვისაუბრებთ გადაცემის ამ ნაწილში. კვლავ ირაკლი ყიფიანს მინდა დაუსვა შეკითხვა ყველა მართლაც პირდება, რომ აი სიღარიბეს დაძლევს და ეს არის ყველა ხელისუფლების დაპირება. ახლა ჩვენ გვითხრეს, რომ ინკლუზიურ ეკონომიკურ ზრდაზე გადის სიღარიბის დაძლევა, რომ თითოეულმა მოქალაქემ იგრძნოს კეთილდღეობა. აი თქვენ აღმოაჩინეთ თუ არა რაიმე მთავრობის ხედვაში, აი მცირე მთავრობის ხედვაში ისეთი, რაც მართლა სერიოზულ ნაბიჯად შეგვიძლია მივიჩნიოთ სამომავლოდ, რომ სიღარიბის მიმართულებით გადაიდგმება კონკრეტული გადაწყვეტილებები იქნება, რაც ხელშეუწყობს სიღარიბის დაძლევას. კი, აი ნუ საკმაოდ ბუნდოვანია ჯერჯერობით მაინც მინისტრთა კაბინეტის განცხადებები, მაინც ეს უნდა ვთქვათ, იმიტომ რომ რეალურად მათი მიერ დაანონსებული ცვლილებები, ის 4-პუნქტიანი გეგმა, რაც 2013 წელს ქართული ოცნების პროგრამა იყო და 2016 წელს ქართული ოცნების პროგრამა იყო. ხო, რეალურად
არაფერი არ იცვლება და იმეორებენ ამ რაღაც გარკვეულ სწორ მესიჯებს რა, რაც უნდა კეთდებოდეს, მაგრამ არ კეთდება. ხა ერთ-ერთი მესიჯი არის მაგალითად მცირე მთავრობის კონცეფციაზე გადასვლა, ხო? მაგრამ ხა საბოლოო ჯამში ბახტადიდან მივიღეთ რამცნება, რომ მთავრობის ხარჯების შეფარდებაო მთლიან შიდა პროდუქტთან არ აღემატება 3.9%-ს. რო შეგეხედათ კვირიკაშვილის მიერ ანუ წინა მთავრობის მიერ წარდგენილ ბიუჯეტს პარლამენტში, იქ პროგნოზებში ეწერა, რომ 2019-ში, შემდეგ 20-ში, 21-ში, 22-მდე იგეგმებოდა 3.4%-მდე შემცირება მთავრობის ხარჯებს. ანუ ბახტაძის დაპირება მცირე მთავრობის ციფრიც რო აიღო, იმაზე უფრო დიდია, ვიდრე რეალურად დაგეგმილი იყო აქამდე. ანუ თან არ ვაპირებთო ჩვენ რეალურად საშტატო რეფორმის განხორციელებას, ხო, ანუ ბიუროკრატიაში. ანუ მე იმაში რომ მცირე მთავრობის რეფორმას ისინი არ განახორციელებენ. და არ განახორციელებენ ორი მიზეზის გამო. მოდის ახლა არჩევნები და ეს არის რეალურად პოლიტიკური ელექტორატი და ამ ხმების დაკარგვაზე უბრალოდ არ იმუშავებთ, ხო? ხა სხვა ინკლუზიური მიმართულებითაც თუნდაც ალბათ აქაც კარგი იქნება თვითონ ეს ცნებაც ცოტათი მაინც გავიმარტოთ. ხელისუფლება ამ ცნებაში გულისხმობს შემოსავლების თანაბრად განაწილებას, ხო? არა და როგორ უნდა მოხდეს აი კი, თუნდაც ვისაუბრ, კი, შემოსავლების თანაბრად განაწილებას გულისხმობს, იმიტომ რომ მათ განცხადებაში რეალურად ამაზე კეთდებოდა აქცენტი, მაგრამ არ გულისხმობს რას? არ გულისხმობს ყველაზე მიზნობრივი ფენის სიღარიბიდან ამოყვანს. ანუ ის კი შეიძლება იყოს უთანასწორობა ქვეყანაში შემოსავლებს შორის, მაგრამ ისეთი კარგი სოციალური პოლიტიკა მქონდეს, რომ ეს უთანასწორობა კი არ იყოს პრობლემა შემოსავლებს შორის, არამედ ამ ჩემი სოციალური პოლიტიკით სიღარიბის ღრიდან ამომყავდეს ყველაზე გაჭირვებული ფენა. ამაზე არ აპელირებს, ანუ აპელირებს უფრო ისეთ რეფორმებზე, რომელიც შეიძლება იყოს გარკვეული საგადასახადო რეფორმა და სტიმულირება კონკრეტულად აღებული მცირე და საშუალო ბიზნესს. ეხლა ერთ-ერთი ინიციატივა მცირე და საშუალო ბიზნესზე რაც გააკეთეს, არის ინდ მეწარმეები 500.000 ბრუნვამდე არ დაიბეგრებიან, ხო? ეს და ამ მესიჯის შემდეგ ჩვენი ინიციატივა მცირე და საშუალო ბიზნესზე ფეხზე დააკენებს მცირე და საშუალო ბიზნესს, რაც გახდება ჩვენი ეკონომიკის მამოძრავებელი ძალა. ანუ სულ ეს მესიჯებით საუბრობენ. რეალურად რა მივიღეთ, ხო, ანუ ეს ადამიანებსაც რო არ შევიყვანოთ შეცდომაში. 6.000 ადამიანს ეხება ეს ცვლილება. 2017 წელს ინდმეწარმე დარეგისტრირებული იყო დაახლოებით 6.000 ადამიანი, რომელიც მერყეობს ამ 100.000-დან აი ამ ზღვარ შორის, სადაც ეს რეფორმა შეუძლებელია ამ რეფორმით მცირე და საშუალო ბიზნესის რეალური სტიმულირება მოხდეს. დღეს თუ რა მაკლია ამ მცირე და საშუალო ბიზნესს არის ის, რომ ამ სფეროში არ არის დასაქმებული რეალურად კვალიფიციური ადამიანები და ამ სფეროში არის ნაკლები წილი ტექნოლოგიების, ხო? ანუ რეალურად საბოლოო ჯამში ჩვენ ქვეყანას რაც აკლია ცოდნა, განათლება, ტექნოლოგია, რასაც ინვესტიციებს უნდა შემოქონდეს რეალურად ქვეყანაში, ამაზე ორიენტირებული მესიჯები არ არის. პირდაპირ თქვა, მცირე და საშუალო ბიზნესი გადაარჩენს ქვეყნის ეკონომიკას, რაც დაგვკვირდება, თან ეს 6.000 ადამიანს ეხება. ეს არის პოპულიზმი. ის რომ მთავრობის ხარჯების შეფარდება მთლიან შიდა პროდუქტთან იქნება 3.9%, ეს არის პოპულიზმი. ხალხო, ჩვენ რო ავიღოთ სამინისტროა, ჯანდაცვის სამინისტროს გავაერთიანოთ სხვა სამინისტროა, დავარქვა ჯანდაცვის სამინისტროს პლუს რაღაცის სამინისტრო. თუ ყველაფერს ერთად გავაერთიანებთ, ამით ბიუროკრატია რატო სულ რო ერთი სამინისტრო გახდეს, ყველა ერთად გავაერთიანოთ, არც ამით არაფერი შეიცვლება. სიპები და აიპების შემთხვევაშია. ფული დაიზოგოს. ხო, ფული ხო და კი, რა თქმა უნდა, ერთი არის ვახო, ბიუროკრატიული რეფორმა სამი მთავარი კომპონენტისგან შედგება. ერთი არის, რომ ხარჯების კუთხით იყოს, ასე ვთქვათ, ფულთანხა დაიზოგოს და ეს თანხები უფრო მიზნობრივად დაიხარჯოს. მეორე, მთავრობის ხარჯვა გახდეს ეფექტური. ეხლა მსოფლიო ბანკის ბოლო კვლევებს რო შეგნოთ, მთავრობის ხარჯვა ეფექტურობის მიმართულების უარესდება და ფავორიტიზმი, ხო? საბოლოო ჯამში თუ 10 მილიარდი მივეცი მთავრობას და თუნდაც გაატარა, დაუშვათ გაატარა მცირე მთავრობის პრინციპით რაღაც, ასე ვთქვათ, რეფორმა და დარჩა 5 კორუმპირებული ადამიანი, ისევე მოიპარავს იმ 10 მილიარდს, როგორც იპარავდა 100 კაცი. ანუ კომპლექსურ რეფორმებზე უნდა ვსაუბროთ. პოლიტიკური თვალსაზრისითაც, პოლიტიკური შეხედულებითაც მაინტერესებს, აი როდესაც ახალი მთავრობა წარდგა და ეს პროგრამა წარმოადგინა და ახსენა მათ შორის ეს ინკლუზიური ეკონომიკური ზრდა, რომელიც შეიძლება ბევრი ადამიანისთვის იყოს აბსოლუტურად გაუგებარი, ხომ? აი რაიმე იმედს აჩენს იმისა, რომ სიღარიბესთან მიმართებით რაიმე შეიცვალოს. აი დღეს ამ პროგრამის მიხედვით, განცხადებების მიხედვით, ნაბიჯების მიხედვით. და რას ნიშნავს მეც არ ვიცი, მაგრამ ბოლოს შენ ახსენებ ტერმინი, რომელიც ძალიან კარგად ვიცი და ძალიან ბევრ უცხოურ არხებზე ხვდება ხოლმე იმედი შენ ახსენე. როდესაც მოდის ახალი მთავრობა, აი ყველგან თუ გინდათ ნახეთ Euronews-ის CNN-ი ყოველთვის ამბობენ, რომ აი ეს მთავრობა ქმნის იმედს და ინდექსები იმატებენ, თუ ქმნის კლავს იმედს და ინდექსები ეცემა. აი იტალიის ბოლო მოვლენები და ბევრი ასეთი მაგალითი შეიძლება მოვიყვანოთ.
ბაღდაძის დანიშვნა და საერთოდ მთავრობების ხშირი ცვლა საქართველოში და იმ ფორმით ცვლა, როდესაც პრაქტიკულად კი არ გადადგება მთავრობა, არამედ აორთქლდება და მე ჟურნალისტები ვეღარ ეწევიან სვეტიცხოვლის ეზოში, ეს ზოგადად ინვესტორებისთვის ქმნის არასტაბილურ გარემოს. ეხლა ჩვენ რა თქმა უნდა შეგვიძლია ვიდაოს და ყველას დიდი პატივისცემას უდასტურებ აქ ჩემს ოპონენტებსაც ბენო ამ შემთხვევაში ქართული ოცნებიდან. მაგრამ არის რაღაცა ციფრები, რომელსაც ეხლა მე წავიკითხავ თუ ბენო წაიკითხავს თუ ირაკლი წაიკითხავს, თელ მსოფლიოში აი ზომავს ეკონომიკა ჯანმრთელია თუ არა. ეს არის რამდენი არის ეკონომიკური ზრდის პროცენტი, უმუშევრობის პროცენტი, ექსპორტის და იმპორტის შეფარდება, ჯინის ინდექსი. ნუ ეხლა ამ პარამეტრებს თუ დახედავ და ადვილად იძებნება აგერ ახალგაზრდების მობილური აპლიკაციები, დღეს შეგიძლიათ ჩართოთ და უამრავი საიტი არის, სადაც ამათ ამოგიგდებთ. ნუ საქართველოს ან გაუარესებული აქვს ზოგი მაჩვენებელი, ან უკიდურეს შემთხვევაში იგივე აქვს, რაც იყო ბოლო 5-10 წლის მანძილზე და დაახლოებით იგივე, რაც ჩვენი განვითარების ტემპები არის სომხეთის და უკრაინის და რუმინეთის და აი ამ ქვეყნების ჯგუფში ვართ. რაც ნიშნავს იმას, რომ თუ ამ ტემპებში ჩვენ ვიქენთ, აი დავრჩებით რეგიონის ჭაობში. მე არ ვამბობ, რომ ეხლა ამ მთავრობამ რაღაცა განსაკუთრებული იმაზე მეტი გააფუჭა, ვიდრე შევარდნაძემ, ვიდრე სააკაშვილმა, მაგრამ უნდა გვესმოდეს, რომ 92-დან ისეთი დაღმასვლა დაიწყო ამ ქვეყანაში, რომ კარდინალური, ასე ვთქვათ, გარდატეხის გარეშე, ეხლა რაღაცა დიზაინი, რასაც ბაღდაძე ცდილობს, ეს არ უშვებს. ეხლა მიზეზებს რაც შეეხება, რატო არის ჩვენი ეკონომიკა ამ დღეში. ამაზე მე ჩემი მოსაზრებები მაქვს, ეს უკვე სუბიექტური არის და შეიძლება განვავრცოთ ცოტა ხანში. ბატონ ბენო, აი მთავრობა რომ შეიცვალა, ეს ყველამ გავიგეთ, აღვიქვით, მაგრამ რა იცვლება ხალხისთვის, აი ჩვენს გადაცემასაც ასე ქვია ხალხის პოლიტიკა და იმ ხალხს ვინც გვიყურებს, აინტერესებს რაიმე პერსპექტივა გაჩნდა თუ არა ქვეყანაში იმის, რომ უკეთესობისკენ შეიცვალოს ვითარება. ახლა აი გულწრფელად რომ გითხრათ, არ მახსოვს შემთხვევა, რომ უარი მე თქვა თქვენს მოწვევაზე, მადლობელიცა ვარ და ამას ვაკეთებ გულწრფელად, მინდა გითხრათ. თუ ჩვენ რა ვიცი აქ ახალგაზრდები არიან ძირითადი რაოდენობა ჩვენი რესპონდენტების, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ მე მგონი მათაც უნდა ახსოვდეთ თუ რა განსხვავება შევარდნაძის პერიოდს შორის, მანამდე იყო გამსახურდიას მთავრობა, შემდეგ იყო ნაციონალური მოძრაობის მთავრობა და დღეს თუ რომელიმე ჩემი ასაკის ადამიანი ვერ გზნობს თუ რა შეიცვალა, ეს მისი პრობლემაა, მაგრამ მე ახალგაზრდებისთვის ვიტყვი რომ ძალიან ბევრი რამე შეიცვალა. ეს არის შეიძლება და მე თქვენ მოგცემთ აუცილებლად კონკრეტულად გითხარით უშუალოდ ქართული ოცნების დამსახურება არის. გაძლევთ საშუალებას ყველა გადაცემაში თქვენ ბევრი დრო გაქვთ ხოლმე სასაუბროთ, მაგრამ სამწუხაროდ კონკრეტულად მაგალითები არ მოგყავთ თუ რა რეფორმა განხორციელდა, რა იყო წარმატებული ნაბიჯი და ასე შემდეგ. მხოლოდ ტრაპარეტული სიტყვებით საუბრობთ ხოლმე და ვერანაირად ვერ აანალიზებთ იმ მდგომარეობას, რაშიც არიან ადამიანები. ახლა გადაცემებში ვუსმენ ხოლმე თქვენ საუბარს, დევნილების მდგომარეობაზე არ ხართ ინფორმირებული, რა დახმარებას არ ხართ ინფორმირებული, სოციალურად დაუცველები რა სერვისებს იღებენ, არც ამაზე ხართ ინფორმირებული, მაგრამ ძალიან კომპეტენტური სახით ზიხართ ხოლმე და აპრავებთ ქართული ოცნების ყველა ნაბიჯს და ვერ გავიგე უბრალოდ. აი მართლა მაინტერესებს თქვენი მიზანი გავაგრძელო შეიძლება თუ არ ვარ ინფორმირებული ძალიან უკაცრავად ვიტყვი, მაგრამ კონკრეტიკაზე რომ გადავიდე, რომ იცოდეთ, დევნილების დახმარება ორჯერ გაიზარდა ამ მთავრობის ხელში, ვიდრე იყო წინა ხელისუფლებაში. არ შემაწყვეტინოთ გთხოვთ. რაც შეეხება კონკრეტიკას, ამ მთავრობამ რაც დაპირდა თავის ამომრჩევლებს, იყო რომ ბიზნესი იქნებოდა ხელშეუხებელი. დღეს არ არის ერთი მაგალითი, ერთი ბიზნესმენი არ გამოვა, რომელსაც ჩამოართვეს ქონება და დააპატიმრეს შემდეგ ან შპიონობის, ან რაიმე სხვა არგუმენტის საფუძველზე. გარდა მაგისა, ამ მთავრობამ მოიტანა და პირველი მთავრობა საერთოდ დამოუკიდებელი საქართველოს ახლო ისტორიაში კი არა, მთლიანად დამოუკიდებელი საქართველოს ისტორიაში, რომელიც არ ჩართულა ომში ან რაიმე პროვოკაციებში, ან არ შექმნა სამოქალაქო საომარი პრეცედენტი, როგორც ქვეყნის შიგნით, ასევე მეზობლებთან. ამ მთავრობამ მაპატიეთ ეხლა გამაცადეთ გოგონა ძალიან გთხოვ, ეხლა არგუმენტებზე რომ გადავალთ, რატომაც თქვენ არგუმენტები ბოლო-ბოლო ასაკს მაინც ეცით პატივი დამერწმუნეთ შუაში ასაკი ხა ჩვენ საუბრობთ არგუმენტები მოისმინეთ, რადგან თქვენ ხომ მითხარით რომ არ ხართ ინფორმირებული. მე გეუბნები რომ ჯანმრთელობის რეფორმაში რაც ამ მთავრობამ დახარჯა, არ დაუხარჯა ყველა მთავრობას ერთად აღებულს და ჩავარდა მე ექსპერტი და აღარ არის საყოველთაო ისეთი რომ ბატონ ბენო, არასწორად დახარჯაო, ეს არის პრეტენზია
ბერძნები ორჯერ გაეზარდათ, თუმცა ეს გაზრდილიც კი ძალიან მინიმუმზე დაბალია. ბატონო ბენო, თუნდაც ჯანდაცვა არასწორად ყველასთვის სამაშინ როცა ყველაზე გარიბისთვის უნდა მიეცეს. ზევით არ წასულა ეს დახმარება ეხლა და რომელ გაზრდაზე მოვაკეთებ? იყო დაპირება რომ უნდა გაზრდილიყო 60-ლარამდე, მაგრამ არ გრძელდება. არგუმენტები ხომ გინდოდათ? არგუმენტები ხომ გინდათ? 60-ლარს ამჯობინებენ და სტატუსი სტატუსის დახმარება უწევდება. ეს პოლემიკაში ჩავერთო, მაგრამ არგუმენტები უნდა მოისმინოთ. გნებავთ თუ არ გნებავთ? ეს არგუმენტები წყვილე საზოგადოების ხელისუფლებას არ მოგცემთ უბრალოდ, იმიტომ რომ ძალიან ხშირად უკვე მესმის ყველა ეთერიდან რომ თქვენ აი ეს ტრაფარეტული სიტყვებით ცდილობთ რომ ტრაფარეტული სიტყვებით რატო 3%-დან ეკონომიკური ზრდა ავიდა 7%-მდე, მაგი შეიძლება სოციალურ ქსელში ჩახედოთ, გახსენეთ ტელეფონი და ჩახედეთ თუ რა ზრდა გვაქვს ჩვენ. ზრდა გვაქვს ჩვენ და ამიტომაც ყავს 1,700,000 ემიგრანტი, 1 მილიონი სოციალურ დაუცველი სტატუსით მქონე ადამიანი და 60 და 30 საათის შემწეობაზე ბატონ ბენოს აზრი დავასრულებინო, შემდეგ სხვა სურათს უნდა მივცეთ არა ამ თავრობის ხელში. ეს ემიგრანტები გაჩნდა ჩემო კარგო, როდესაც მოხდა აფხაზეთის სამოქალაქო ომი. ეს იყო ჩვენი შიდა პრობლემა. ეს ემიგრანტები გაჩნდა მაშინ, როდესაც მოხდა ოსეთი და ყავს ტოლვილები. დიდი ტოლვილების ნაწილი გავიდა ქვეყნის გარეთ. ეს ემიგრანტები გაჩნდა ამ თავრობაშიდაც, მაგრამ ეს არის გაცილებით დაბალი რაოდენობა, ვიდრე საერთოდ ყველა წინა მთავრობა ერთად აღებული. შემიძლია გითხრათ, რომ დღევანდელი პოლიტიკა და მოწოდება იმ ლოზუნგებისაგან თქვენ რაც ჩამოთვალეთ, თითქოს არ განსხვავდება, მაგრამ განსხვავდება მიდგომები. ამიტომ არის ეს ციფრები, რომელიც მე ჩამოგითვალეთ, არა შთამბეჭდავი, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ყურად საღები. ამიტომ თქვენ პრაქტიკულად ამბობთ, ეხლა ბახტაძის მუშაობას ვერ შეაფასებთ, იმიტომ რომ ახალი დაწყებული აქვს. ხო, პრაქტიკულად ამბობთ, რომ კვირიკაშვილს წარმატებული ეკონომიკური პოლიტიკა ჰქონდაო და შეგიძლიათ მითხრათ, რატომ შეიცვალა მაშინ პრემიერ-მინისტრი? იცით რა არის ის, რომ მთავრობა უნდა შეიცვალოს, ეს აქსიომაა. ეს არის ჩვენი ქართული საზოგადოების დამსახურებული მოთხოვნა და გამარჯვება. ის რომ მთავრობები უნდა იცვლებოდეს, ეს არის აუცილებლობა. ეს აქ ხაზი გაესვა, რომ ეს მთავრობები ხშირ-ხშირად იცვლებაო. ეს არის მესამე პრემიერი. რატო არის ხშირად? რამოდენიმე წლის განმავლობაში მესამე პრემიერი, ეს არ არის ხშირად. თუ თქვენ ფიქრობთ, რომ ივანიშვილსაც ჩავთვლით მეოთხე. რატო არ ითვლება ის არა? კი ბატონო, მეოთხე პრემიერი. გასაგებია, მაგრამ თუ თქვენ თვლით, რომ ერთი პრემიერი რომ ყოფილიყო 10 წლის განმავლობაში ინვესტიციები 10-ჯერ გაიზრდებოდა ან რამდენჯერმე ძალიან სტებით აი ამაში. ინვესტიციებს რა გაზრდის? კრიმინალი არის გაზრდილი ქვეყანაში და რომელი ინვესტორი შემოვა და რომელი დააბანდებს აქ ქვეყანაში პლუს შეიძლება საშუალება მომეცით უბრალოდ მაშინ ტრაგედიაზე ვსაუბრობთ. დავდე არგუმენტი რომ 45%-ით მიუხედავად აი ესეთი მძიმე დღის და უთანაგრძნობ მე ყველა ქართველს, მე გეუბნებით რომ დაახლოებით 40-45% არის ტრაგიკული ციფრის შემცირებული. რაც შეეხება ტრაგედიებს რა და კრიმინალი გაიზარდაო, თქვენ რო თქვით რა, კრიმინალი გაიზარდა, საიდან მოიტანეთ რომ გაიზარდა? დავიჭიროთ შევსესო საიტზე შებძანდით და ნახეთ ოფიციალური სტატისტიკა. მე კი არ მომიგონია ეს ციფრები. აბსოლუტურად მოიგონეთ. და ნახეთ რა მოვიგონეთ. თქვენ ფიქრობთ რომ თუ დავიჭერთ ჩვენ 100,000 ადამიანს და შევაბრუნებთ ციხეში და ჩვენ გვექნება სამაგალითო ქვეყანა. აბა დამნაშავეები გარეთ უნდა იყვნენ. როგორ გეკადრება? ჩემი აზრით გოგონა მე რამეს გეტყვით რა, დამნაშავეები კი არ უნდა იყვნენ. უდანაშაულო ადამიანი არ უნდა იჯდეს ციხეში. ამაში ძალიან დიდი სხვაობაა. ამიტომ მე ყველა დავიჭირო დამნაშავეებს და უდანაშაულოებს და ყველაფერი იქნება კარგი. დიდი მადლობა. მეც საუცილებლად ძალიან მოკლედ მინდა მე და ბენოს ახსოვს წინა გადაცემაში ვიდავით სტატისტიკაზე და 3-დან 7%-მდე გაიზარდაო ეკონომიკური და აგერ არის გეოსტატ ჯე შეგიძლიათ ყველამ გახსნათ მობილურში. ადვილად იძებნება. სანამ მოვიდოდა ეს ხელისუფლება, წინასწარ ოფიციალურ ინფორმაციას გითხულობ საქართველოს მთავრობას. 2011 წლის, ანუ ბოლო წელი წინა ხელისუფლების ეკონომიკური ზრდა უწერია 7.2. მერე არის 6, 3, 4, 2, 2, 5, 5. ეს თუ ეხლა რომელიმე მათემატიკის სცენარზე 7-დან ესე იგი 2-მდე ზრდა ქვია, არ ვიცი.
და მეორე რასაც მინდა არა 2-დან 7-მდე მეთქი გეოსტატჯი გახსენდი 7% თქვენამდე საიძე შედი ჩემო კარგო ეხა მე ჩემაზრებს გეოსტატი არ მინახია მაგრამ ეხა იმ საიტზე შევა შემდეგ ბატონო შევძანდით რა საქართველოს თავრობის გვერდი გავხსენე თვის ზრდას თვის 7%-იან ზრდა ადარებს წლის 3% ეგეც არასწორია კვირიკაშვილმა თემა რო გამოაცხადა ხოლმე ეგ შეცდომა ბატონო ბენო ეგ შეცდომაც აღიარეს გარკვეულწილად რომ წლის საშუალო ერთი რეპლიკა კიდე მე უბრალოდ ვიხმარე ძალიან გხობ კახა მოკლედ თუ შეიძლება არა ვიდავებთ ამაზე საქართველოს თავრობა არ ვდავობ მაგ საკითხზე მოკლედ რეპლიკა და კიდე ბენოს ხაზი გავახებ აბატივცენ ძალიან კაი ადამიანი ძალიან კაი ოჯახიშვილი მაგრამ ჯერ საერთოდ უხერხული არის თავრობის დამსახურებებში იმას რომ ჩამოთვლით რომ ომი არ დაგვიწიაო ეს რომ დამსახურებებში მე ხაზი გავუსვა რომ მარტო წინამთავრობას კი არაო რომ აი ესე იგი ყველა წინამთავრობისგან განსხვავებით და მაინტერესებს ყველა წინა ზვიად გამსახურდიან რომ ომი დაიწყო ესე იგი ის იყო დავნაშავე და ეს მთავრობა რომ ყველაფერს თმობს ეს არის უდანაშაულობა ყველა წინაში რომელს გულისხმობთ ახლა შეიძლება გიპასუხო აი ხაზი გავუსვი რაღაც მე მოგცემ თქვენ კიდევ სიტყვას საქართველოს წრების მოგონილი პროპაგანდა სალომე ზურაბიშვილი და ვიღაცები რო იჯდნენ პარიზში რომ გამსახურდია ოსებს ხოცავდა და ეხა არ გინდა კარგი ბატონო არ გვიდა ხა ამ დისკუსიაში რაღაც ვერ გძნობ თქვენს არგუმენტებში მე ესეთ რა მე არ მითქვია მანომი დაიწყო მეთქი მაგრამ პოლიტიკოსი და ქვეყნის ლიდერი როცა ხარ ჩემო კარგო რა უნდა გინდა თუ არ გინდა უნდა მოახერხო ის და გაუძღვე ერთს ისე რომ ეს ერი არ გადაჩეხო ანუ ზვიად განსაკუთრებულად გადაჩეხა და ბიძინეევარდაზე დამიდია კარგით მიუხედავად ჩემი პირადიც და სერიოზული არგუმენტებისა მე არასდროს მასზე არ მithქვია არც ხელი წამომირტყია მაგრამ მათ დაუშვეს სერიოზული შეცდომები და ეს შეცდომები აისახა ზვიად განსახურდიას დროს საქართველოს არ დაუკარგია 1 კვადრატული სანტიმეტრი ტერიტორია და თქვენი ხელისუფლების დროს 100 მეტრი სტაბილური რაც გაგდას და რომ 100 მეტრით აქეთ გადმოდის საზღვაო გასაგებია სხვა თემაზეა ჩვენი გადაცემა კარგით მადლობთ ინკლუზიურ ეკონომიკურ ზრდაზე საუბრობდით და შემდეგ გადავედით კიდე სხვა საკითხებზე. ამ ქვეყანას უდგას ძალიან სერიოზული პრობლემა სიღარიბე. საიდანაც თუ არ ამოვა ქვეყანა, დიდი პერსპექტივა მას არ აქვს ხო მომავალში. ამიტომ მაინტერესებს თქვენ დაინახეთ თუ არა მთავრობის ხედვაში რაიმე ისეთი, რამაც შეიძლება ასე ვთქვათ, შეცვალოს ეს პერსპექტივა უკეთესობისკენ. ახო მე არ მომეჩვენა რომ ეს ჩვენს მაყურებლებს ავუხსენით რას ნიშნავს ინკლუზიური და თუნებას მომცემთ შევეცდები რომ ისევ ტრადიციულად განმარტო ხოლმე რას ნიშნავს სიტყვები და განმარტება მოკლე და თქვენი მოსაზრება შემდეგ უფრო ფართო. მე მგონი განმარტება ჯობია ჩემი მოსაზრება არ არის მნიშვნელოვანი. ანუ განმარტება რაში მდგომარეობს? როდესაც ეკონომიკა იზრდება, ანუ ეკონომიკა იზრდება იმის ხარჯზე რომ ადამიანები თავისუფლად საქმიანობენ. მთავრობა არ ცდის ეკონომიკას, მოდი ეს დავიმახსოვროთ რომ მთავრობა არაფერ შუაში არ არის ეკონომიკის დასთან. მთავრობა შეუძლია ხელი შეუშალოს მხოლოდ ეკონომიკურ ზრდას. როდესაც წყოს კიდეც. არა, შეუწყოს იმით რომ ხელი არ შეუშალოს, მოდი ასე ვთქვათ. როდესაც ეკონომიკა იზრდება განსხვავება ადამიანებს შორის. ანუ ვიღაცები წარმოიდგინეთ მდიდარი და ღარიბი. ორივე დიდრდება, მაგრამ დიდარი უფრო სწრაფად დიდრდება, ღარიბი ნაკლებად. აი ესეთი მდგომარეობა, ხო? და ინკლუზიურ ზრდას დღევანდელი მთავრობა ეძახის ესეთ რამეს, რომ ეკონომიკა მოდი იზრდებოდესო. ოღონდ რამდენადაც თქვა შეძლებული ფენაო გაიზრდებაო, ესევე გაიზარდოსო ღარიბი ფენასო. ამის ერთადერთი შანსი, ანუ ზოგადად ამ იდეას გულისხმობ. ერთადერთი შანსი, რომ ადამიანი შედეგების მიხედვით ვიყოთ თანაბრები, ანუ ერთნაირი შემოსავალი გქონდეთ, ერთნაირი არც კეთილდღეობის მაჩვენებლები გქონდეს. ამის მიღწევა შეიძლება მხოლოდ სოციალისტურ საბჭოთა კავშირის მაგვარ ქვეყანაში, სადაც თანაბრები ვიყავით სიღარიბეში, ანუ ყველანი ღარიბები ერთნაირად ვიყავით. ნებისმიერ განვითარებულ კეთილდღეობაში მაცხოვრებელ ქვეყანაში არის განსხვავება. მაგრამ როგორც კი მთავრობა ცდილობს რომ ეს გადაანაწილოს, ანუ ის ადამიანები რომლებიც ეფექტურად შრომობენ, მათ გამოართვას მათი ნაშრომი და ეს ნაშრომი გადასცეს შედარებით ნაკლებად შეძლებულებს თუ რაღაც ღარიბებს, მარტივად ეს პროცესი უშლის ხელს განვითარებას. ხვდებით? არა მხოლოდ ეს პროცესი თავისუფლების შეზღუდვას სხვადასხვანაირად უშლის ხელს, ანუ რეგულაციები უშლის, აი წინა ბლოკში როდესაც ჩვენ საუბრობდით შრომის უსაფრთხოებაზე და ასე შემდეგ. ანუ მსგავსი რეგულაციები ეკონომიკურ განვითარებას ხელს უშლის. ანუ გასაგებია რომ დღევანდელ მთავრობას
უკვე განსხვავებით 2012-13-14 წლებისგან გაცნობიერებული როგორც ყოველში რიტორიკის დონეზე აქვს რომ ეკონომიკური განვითარება თურმე მნიშვნელოვანი რამე ყოფილა. ანუ ამის გარეშე ბევრად ცუდია სიტუაცია. მაგრამ ამავე დროს ვერ წარმოუდგენიათ რომ ეს ეკონომიკური ზრდა სხვადასხვა ფენებში სხვადასხვანაირ ეფექტს გვაძლევს, ხო? ბატონო ხე, აი ერთი ნახეთ ქვეყანაში არის ბევრი ღარიბი ადამიანი, ხო? ახლა არჩევნები მოდის. გასაგებია რომ ხელისუფლებამ რაღაც უთხრა მოსახლეობას, ხომ? რომ აი მე გადავდგამ ნაბიჯს, რომლითაც შენთან მოვიტან რაღაც კეთილდღეობას, ხო? ეს გავიგეთ, რაღაც დაპირება თუ პროგრამა თუ ხედვა ეს ცალკე საკითხია, მაგრამ მე მაინტერესებს, თუნდაც არასწორი მიგაჩნდეთ ის, რასაც ხელისუფლება ამბობს. ამის განხორციელება საერთოდ შესაძლებელია და რა გზით? თუნდაც არასწორის. აი როგორ უნდა გააკეთოს? კი, შესაძლებელია, აი რაღაცა ბალანსი არსებობს, სწორი და არასწორი ცოტა რთულად სათქმელია, მაგრამ აი რას ნიშნავს სინამდვილეში? შენ თუ გინდა ქვეყანაში ყავს ადამიანები, რომლებსაც მართლა სხვადასხვა მიზეზების გამო ობიექტურად არ შეუძლიათ ეფექტურად შრომა. შეიძლება ეს იყოს რაღაცა ასაკი, მათი კვალიფიკაცია, დამოკიდებულება ცხოვრებისადმი, ფსიქოტიპი, ზოგადად ადამიანების, ხო? ანუ ამას ქვია ქრონიკული სიღარიბე. ანუ ადამიანები, რომლებიც დიდი ხნის განმავლობაში არიან ცხოვრობენ სიღარიბეში, ამას მიეჩვივნენ რაღაცნაირად და ამ მდგომარეობიდან გამოსვლა ადამიანებს არის ძალიან რთული. ამიტომ აი ირაკლი ამბობდა ამას ეხებოდა ეს მარტივად. ნახეთ რა ხდება, როდესაც ეკონომიკა იზრდება, შენი ამოცანა შეიძლება იყოს თუ სხვა ინსტრუმენტები ქვეყანაში არ არსებობს, რომ იზრუნო იმ ადამიანებზე, ვისაც თავისით არ შეუძლია აი ამ ეკონომიკური მდგომარეობის გაუმჯობესება, რასაც ახერხებს მოსახლეობის უდიდესი ნაწილი. ამისთვის არის ზუსტად საჭირო ჩვენ თქვენს გადაცემებში უამრავჯერ გვაქვს ამაზე ნასაუბრები, მიზნობრივი დახმარება. გასაგებია, მაგრამ ის რასაც ახლა ხელისუფლება ამბობს, ეს მხოლოდ მიზნობრიობას არ გულისხმობს. აი პროგრამაში ერთი წინადადება რაღაც ძალიან მასობრივს გულისხმობს. ანუ ძალიან ბევრი რაღაცას უწერიათ, მაგალითად უწერიათ რაღაცა კაპიტალის ბაზრის განვითარება, საპენსიო რეფორმა, რომელიც ამ მიზნის საწინააღმდეგოა. ანუ ჩვენ პროგრამაში შეგვიძლია რომ გავაანალიზოთ, ვნახავთ უამრავ ღონისძიებას, რასაც მთავრობა აპირებს რომ განახორციელოს, რომელიც არის მისივე დეკლარირებული მიზნის საწინააღმდეგო. ანუ რომელიც ჩვენ ყველა შეგვიშლის განვითარებაში ხელს. აი რაღაც მარტივ შეკითხვას დაგისვამთ კიდევ. მე როგორც მოქალაქე, მაგალითად თანახმა ვარ, თუ კი ვინმე არის უმწეო, თუ კი ვინმე ვერ მას მისცეს სახელმწიფომ ჩემი გადასახადებიდან რაღაც. ამაზე თანახმა ვარ. მაგრამ თუ კი ვინმე არის, ვინც ღარიბია სხვა მიზეზებით და ხელისუფლება მეუბნება რომ ყველას ვინც ღარიბია უნდა მივცე შენი გადასახადიდან, მიუხედავად იმისა, რატომ არის ის ღარიბი, ხო? ამას ეუბნება რეალურად დღეს ხელისუფლება. არა, მაგას არ ეუბნება. მაგას კი არ ეუბნება. ეუბნება ესეთ რამეს, რომ ანუ რაც იყო მაგალითად საყოველთაო ჯანდაცვა. საყოველთაო ჯანდაცვა არის პროგრამა, რომელმაც ყველასგან მოკრიბა ფული და მე ყველას ფაქტიურად თანაბრად ამას გულისხმობთ სწორედ. ანუ ამოვიღებ ფულს და მე მეგავანაწილებ დღევანდელი მთავრობის წარმოდგენით. ნიშნავს იმას, რომ ამის ყველას გავუნაწილებ, ხო? ყველას გავუნაწილებ. ამას გულისხმობთ. რატო არ არის სწორი? იმიტომ რომ წარმოიდგინეთ დიდარს გამოვართვით ფული, იქიდან ნაწილი დავუბრუნეთ. საშუალო ფენას გამოვართვით ფული და უკან დავუბრუნეთ. ამას გულისხმობთ სწორედ. ამას ეუბნება დღეს ხელისუფლება. დიახ, ამას გულისხმობთ. კარგი, დაამატე და შემდეგ პატასხმი დამიცეს. დამატებთ ერთ სიტყვი მარტო და შესაძლებლობა არის, რომ ზუსტად იმ შედარებით შეძლებული ფენისთვის რო არ მიგვეცა რამე თუნდაც ჯანდაცვაში საყოველთაოდ მიცემდი იმ გატახს რომელსაც მართლა მოიყვანდი სიღარიბიდან და კატასტროფული დანახარჯები შეუმცირდებოდა ბოლოს და ბოლოს ქვეყანაში. კარგით, აი პაატას მოსაზრებაც მოვისმინოთ ინკლუზიურ ეკონომიკურ ზრდაზე. ხო, აქეთ ფლანგინა გაჟღერდა რაღაც მოსაზრებები, თითქოს არა გვაქვს რაღაც პოზიტიური მონაცემები ციფრებში და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. სწორედაც აი აქეთკენ არის საქმე, რომ დღეს ჩვენი მდგომარეობა არის შემდეგი. გვაქვს გარკვეული პოზიტიური მაჩვენებლები სხვადასხვა მაკროეკონომიკური მიმართულებით, იგივე ინვესტიციების თვალსაზრისით, ტურიზმის თვალსაზრისით და ასე შემდეგ, მაგრამ ეს ყველაფერი სამწუხაროდ არის იმ დოზის, რომ რჩება მხოლოდ და მხოლოდ ციფრებში, ან რჩება კონკრეტული ადამიანების ჯგუფში. ანუ ჩვენ არა გვაქვს საყოველთაო ზრდა ამ მიმართულებით. არა, ეს ყველაფერი არის ახება თითოეული ადამიანის ჯიბეზე. ანუ აი სწორედ აქ მიჩნდება საყოველთაო ზრდა რას ნიშნავს? ზრდა ეკონომიკური არის ეკონომიკური ზრდა, როგორც ეს ყველას გვესმის, მაგრამ აქ ლაპარაკია, აი ან თქვენც ამას გულისხმობთ, რაღაც
რაღაც გადანაწილებას, რაღაც სამართლიან გადანაწილებაზე. აი მე მაინტერესებს ეს როგორ უნდა გააკეთოს ხელისუფლებამ. აი როგორ უნდა გადაანაწილოს რაღაც აი ასე ხელოვნურად. კი ბატონო, აი მაგალითად ჩვენ შეგვიძლია შევხედოთ ეკონომიკურ მოდელებს, საქართველოს ეკონომიკურ მოდელს და მაგალითად ევროპული რომელიმე განვითარებული ქვეყნის ეკონომიკურ მოდელს, სადაც ჩვენ ნათლად დავინახავთ, რომ მაგალითისათვის იმ ქვეყნებში, თუნდაც ავიღოთ გერმანიის მაგალითი, ეკონომიკის ხერხემალს წარმოადგენს მცირე და საშუალო ბიზნესი, ხო? ჩვენთან ეს ყველაფერი არის გარკვეულწილად მახინჯის სისტემა. ანუ დაახლოებით 20% მოდის ამ მცირე და საშუალო ბიზნესზე, რომელშიც არის ძალიან დიდი წილი დასაქმებული მოსახლეობის და მნიშვნელოვანი წილი 80% დაახლოებით 75% მოდის დიდ ბიზნესზე. ერთ თქვენის ნებართვით ძალიან მარტივ მაგალითს მოვიყვან, თუ როგორ რატომ არის ახება მაგალითისათვის იგივე ეს მონაცემები და ეს პოზიტიური მონაცემები თითოეულ ადამიანზე. მაგალითად ავიღოთ პირდაპირ უცხოური ინვესტიციები, ხო, რომელიც წლიდან წლამდე, ნუ პირველ კვარტალს თუ არ შევთვლით ამ წლის იყო პოზიტიური ამ მიმართულებით და ამ მიმართულებაში საფინანსო სექტორს უჭირავს წლების განმავლობაში ერთ-ერთი პოზიტიური მაჩვენებელი, ხო? საფინანსო სექტორში საერთო დასაქმებულების დაახლოებით 5%-ია დასაქმებული. თუ ჩვენ შევხედავთ სოფლის მეურნეობას, ხო, სადაც არის დასაქმებული დაახლოებით 45-47% საერთო დასაქმებულების, ამ სექტორში წლიდან წლამდე ინვესტიციები გაედინება. ანუ გვაქვს რეგრესი. აქედან გამომდინარე, რომ მიდგომაზეა აქ საუბარი და ანუ, როდესაც ახლა ანუ სოფლის მეურნეობას რა უნდა ვქნათ? დავასრულებ. რატო მაინტერესებს მიზეზი ხო აქ მაგალითად? მოგახსენებთ რა. როდესაც ახლა ჩვენ ვსაუბრობთ მიდგომაზე აქ, ხო, ანუ დღეს ჩვენი ამ შემთხვევაში ინვესტიციებზე ვსაუბრობ მაგალითად ჩვენი საინვესტიციო მიდგომა მდგომარეობს დაახლოებით შემდეგში რა. რაც მეტი, მით უკეთესი. ეს რას აპრიორად ცუდი არ არის, მაგრამ ყველა ეკონომიკას, მათ შორის ჩვენ ეკონომიკასაც და ჩვენი ეკონომიკა გამონაკლისი არ არის, აქვს დაბალი ლიკვიდური დარგები. ანუ დაბალი ლიკვიდურ დარგებში გულისხმობ ისეთი სენსიტიური დარგები ეკონომიკაში, რომლიდანაც ისეთივე წარმატებით და ისეთივე სისწრაფით ვერ მიიღებს ინვესტორი მოგებას, როგორც მაგალითად საფინანსო სექტორიდან და ასე შემდეგ. აი ასეთი დარგების მიმართ საჭიროა სპეციფიური საინვესტიციო პოლიტიკა. ისმის, აი სოფლის მეურნეობა ახსენეთ. აი რა უნდა გაკეთდეს მაშინ სოფლის მეურნეობაში? აი მაგ სურათს როგორ შეცვლით? ანუ ეს ზოგადად, ანუ მე გითხარით კიდეც რომ ეს არ არის მხოლოდ საქართველოს პრობლემა, ხო? ეს მსგავსი დარგები, პრობლემური დარგები აქვს ნებისმიერ ეკონომიკაში. ანუ სოფლის მეურნეობაში პრობლემა რა არის? ბევრი ადამიანი აწარმოებს ცოტას, ხო? ბევრი აწარმოებს ცოტას. აი ამას როგორ შეცვლით? ანუ ზოგადად ნებისმიერ დარგში, ასე ვთქვათ, წარმატების შემომტანი არის ინვესტორი ოღონდ რა მიმართულებით. მას შემოაქვს ახალი ტექნოლოგიები, იმდენად ამდენად ის, როდესაც შემოდის კონკრეტულ დარგში, ის არის ამ საქმის სპეციალისტი და იმიტომ აკეთებს აქცენტს ამ მიმართულებით. თუ ჩვენ გვინდა, მაგრამ რომ შემოვიყვანოთ ესეთ დაბალ ლიკვიდურ დარგში, ხო, ინვესტორი, მას უნდა ქონდეს დამატებითი სტიმული იმისათვის, რათა ის შემოვიდეს სწორედ დაბალ ლიკვიდურ დარგში. მაგრამ აი თუნდაც სოფლის მეურნეობაში ტექნოლოგიის შემოტანა ნიშნავს იმას, რომ უფრო ნაკლები იქნება დასაქმებული, იმიტომ რომ ტექნოლოგია გულისხმობს იმას, რომ ბევრი ადამიანი თუ რაღაცას აკეთებს, ტექნოლოგიის შემთხვევაში ცოტას მოუწევს იმის გაკეთება. არა, პირდაპირ მნიშვნელობით ამას ნუ გავიგებთ, ვახტანგ. ანუ ტექნოლოგიაში, ანუ ტექნოლოგიურ გადაიარაღებაზე, ან ავტომატიზაციის სისტემაზე ჩვენ ვისაუბრებთ მაინც და მაინც. ტექნოლოგიის შემოტანა ნიშნავს პირობითად სხვადასხვა ახალი მიდგომების შემოტანას, რომელიც მაგალითად თუ 1 ჰექტარი მიწიდან დღეს მაგალითად ფერმერი იღებს 5 ტონა რაღაც მოსავალს, მაგალითად თანამედროვე ტექნოლოგიების და ამ თანამედროვე გადაიარაღების შემდეგ, რომელიც დღეს საკმაოდ წინ არის წასული და ამ მიმართულებით ჩვენი სოფლის მეურნეობა საკმაოდ ჩამორჩება განვითარებულ ქვეყნებს, ამ მიმართულებით ისინი ამ მიმართულებით ჩვენი დარგი წამოეწევა იმას და ეს გამოიწვევს სწორედ იმ სტიმულირებას სოფლის მეურნეობის, რომელსაც შეიძლება უკვე მეტი დამატებითი მე თქვა რაღაც ვერ დავამთავრე წელანაც გულდაწყვეტა მქონდა მაგის შესახებ და აი ვისარგებლებ ამ არგუმენტს, რომელიც პატა მოიყვანა და აბსოლუტურად ვეთანხმები. უბრალოდ მიაქციეთ ყურადღება, რომ ის არის ჩვენ რასაც მოვიხმართ, მაგრამ აუცილებელია, რომ ჩვენი პროდუქცია ექსპორტზე გავიდეს. როდესაც ჩვენ ესეთი დაწყნარებული ქვეყანა გქონდა, საკმაოდ მძლავრი ეკონომიკა გქონდა, ვიდრე დღევანდელ დღეს გვაქვს. მიუხედავად სისტემური პრობლემისა, რომელიც გქონდა არა მარტო ჩვენ ქვეყანას, არამედ საბჭოეთს. ექსპორტი გქონდა ძალიან მაღალი. ეს იყო მანქანათმშენებლობა, მძიმე მრეწველობა, ფერადი და შავი მეტალურგია, ეს იყო ლოჯისტიკა, რომელიც დღეს შენარჩუნდა, მაგრამ ჩვენ თუ გვექნება ტექნოლოგიებს შემოვიტანთ და ვაწარმოებთ პროდუქციას, გავიტანოთ
ახლა როგორც არ უნდა გვინდოდეს, აგერ არის რუსეთის ბაზარი, უკრაინის ბაზარი, თურქეთს თუ შემოაქვს ამხელა პროდუქცია, ჩვენ შეგვიძლია მივაღწიოთ ექსპორტით საკმაოდ გავმართოთ ჩვენი საზოგადოება. ამას აქ სერიოზული არგუმენტი. ჩინეთთან გვაქვს თავისუფალი ხელშეკრულება გაფორმებული უკვე, ევროპულ ქვეყნებთან გვაქვს, ამერიკასთან პრაქტიკულად მზად არის, ეს არის სწორედ თავრობის სწორი მიდგომა და სწორი პოლიტიკა. ჩვენ თუ გვექნება და ჩვენს ფერმერებს თუ მეწარმეებს ხელფეხი გაეხსნება და თავისუფლად ივაჭრებენ ევროპასთან, რაც უკრაინას ჯერ არ აქვს. რა უნდა გაიტანონ ეს ერთი? უნდა შექმნა, რომ გაიტანო, უნდა შექმნა, რომ შექმნა, უნდა გაიტანო, რომ იმუშავა, ინვესტიცია უნდა შემოიტანა და ბოლოს ხალხს გაუსვამდი, რომ დამერწმუნეთ, რომ აი იქ 6000 ციფრი თქვა, ინდმეწარმე დარეგისტრირდა წინა წელში. პატამ 20% მოიყვანა მცირე და საშუალო ბიზნესში დარწმუნებული. 6000-ზე მეტი გამოდის გაცილებით, მაგრამ გაცილებით მეტი. კი, გასაგებია. ბიზნესი იცით, არ მინდა დაობა რა, აი რაც არის 6 თუ 60-ია დაახლოებით ჩემი გადაანგარიშებით, დამერწმუნეთ, რომ ჩვენ ესე არ უყურებთ. ყოველ შემთხვევაში მე ესე მგონია, რომ ეს ქვეყანა ესე არ უყურებს, რომ 6000 კაც კი არ ეხება. ეს არის ყველა ოჯახის წევრი ჩართული ამ ბიზნესში. თითო ოჯახი თუ აიღებთ თქვენ 4 ადამიან ოჯახად, აღარ ვამბობ მე ბებია, ბაბუა და 5 ადამიანი რო ავიღოთ საშუალოდ, ეს ეხება რამოდენიმე 100-1000 ადამიანს, რომლებიც არ გადაიხდიან იმ გამოს გადასახადს, თორე თუ შექმნიან ნატურალურ პროდუქციას, ის დღეს მოთხოვნადია და განსხვავებული მოსაზრება. აი ეს არის პოლიტიკა, რომელიც დაანონსებული იყო ეხლა. გასაგებინაზე თავარი კითხვა არის ის, უნდა კი ამ ხელისუფლებას რომ მოსახლეობის კეთილდღეობაზე ორიენტირებული ნაბიჯები გადადგას. უნდა კი რომ სიღარიბიდან ამოიყვანოს ეს ადამიანები, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით რომ როდესაც ევროპაზია დამოკიდებული ადამიანი, მათი მართვა და გამოყენება უფრო მარტივი არის და მსგავსი პრეცედენტები ჩვენ გვინახავს სოციალური დახმარებების წინასაარჩევნო გაცემა, მერე მოხსნა და ასე შემდეგ. მთავარი ამბავი არის ის, რომ საქართველოს უნდა თუ არა ეს სწორი შეკითხვა ნამდვილად თუ შეუძლია თუ არა ეს უნდა თუ არა პირველ რიგში და შემდგომ შეუძლია თუ არა. თუ უნდა და სურვილი აქვს, მას შეუძლია გარკვეული ნაბიჯების გადადგმა და თუ მოინდომებს ამის გაკეთება შესაძლებელია და როგორ. ზოგადად საქართველოს მართლაც აქვს იმის პოტენციალი, რომ იყოს ლიდერ სახელმწიფოთა შორის და სოციალური სოლიდარობის ქვეყნის სახელი დაიმკვიდროს. რაში გამოიხატება ეს? პირველი, სოციალური ხარჯები უნდა დაიხარჯოს აუცილებლად მიზანმიმართულად და გამჭვირვალედ. მეორე, უნდა შემცირდეს ადმინისტრაციული ხარჯები. 160 მილიონი PR-ში და Facebook რეკლამაში არ უნდა იხარჯებოდეს. 5 მილიონი ჭამასვაში არ უნდა მიდიოდეს. 5 მილიონი ყოფილი პარლამენტარების პენსიები არ უნდა გვიჯდებოდეს ყოველწლიურად. 5 მილიონი არ უნდა გვიჯდებოდეს მაგალითად მაჟორიტარი დეპუტატების უსაქმური ბიუროები, რომ ბიუროს თანამშრომლების შედახვა, რომლებიც არაფერს არ აკეთებენ რეალურად და საჯარო ინფორმაციასაც კი არ გასცემენ და აუცილებლად ეს დაზოგილი თანხები და კიდევ მეორე მილიონის დაზოგვა შესაძლებელი უნდა მიემართოს აი ამ სოციალურად დაუცველი ადამიანების და სხვა პირების ფინანსურ განათლებაზე, იმ უნარჩვევების შეძენაზე, რაც იგივე იმ ბიზნესისთვის არის საჭირო, მცირე და საშუალო ბიზნესის განვითარებას რო ვლაპარაკობთ, ამ ადამიანებს თუ არ ჩავთავთ და არ ამოვიყვათ სიღარიბიდან და ხელი თუ არ შეეწყობა, ეს ინკლუზიური განვითარებაზე რო ვლაპარაკობთ, მაგას გულისხმობს ნაწილობრივ ერთ-ერთი ნაბიჯი არის ის, რომ მოქალაქეებს მიეცეთ შესაბამისი განათლების მიღების საშუალება ფინანსურ განათლებაზე საუბარი და ბიზნესის დაწყების შესაძლებლობა რომ მიეცეთ და ამით შეიძლება რომ გარკვეულწილად მათი შემოსავლები გაიზარდოს, ხო? და კიდევ ერთი მე წამოვიღე ახლა აქ მაგალითად დოკუმენტი, სადაც წერია 108 მილიონი ლარის მატერიალურ ტექნიკური საქონელი არის განადგურებული ბოლო 17 თვის განმავლობაში. აქედან რამდენიმე მილიონი არის სწორედ ის საკვები პროდუქტები, რომელი საკვები პროდუქტებიც მაგალითად არის საარსებო და სასურსათო კალათაში და ხელისუფლებამ ამ დრომდე ვერ მოახერხა ელემენტარულად ის, რომ კანონმდებლობა მიიღოს ისეთი, რომ მეწარმეებს, კომპანიებს, ბიზნეს კომპანიებს ჰქონდეთ იმის საშუალება, რომ ეს პროდუქტი კი არ გაანადგურონ და ნაგავში კი არ გადაყარონ. ჩვენ ქვეყანას არ აქვს იმის ფუფუნება, რომ საკვები პროდუქტი გაანადგუროს. როდესაც 10000-ობით ადამიანი შიმშილობს, უფასო სასადილოების კარებებთან რიგები დგას და
ადამიანები იხვეწებიან საჭმლის წაღებას. აი ამ ელემენტარული კანონის გამოსწორება მაინც შეუძლიათ მათ სხვა ყველაფერი. ხელისუფლებამ გასცა განკარგულება რომ გაანადგურეთ პროდუქტიო, მან წერია? თქვენ არ გაქვთ ამ ნაწილშიც ინფორმაცია როგორც ჩანს, ის პროდუქტი, რომელი პროდუქტის შეიძლება რომ მათ გადასცენ შეჭირებულ მოსახლეობას და რავენაირად სისტემატიზირებული მექანიზმი შეიქმნას, ამის უფლება მათ არ აქვთ კანონმდებლობით. სწორედაც რომ იქ პირდაპირ წერია რომ უნდა განადგურდეს ან მისი სრული ღირებულება უნდა იქნას ასახული და გადახდილი შემოსავლების სამსახურში. არ უნდათ ალბათ რა გამიგეთ, აი მე მოდი ფაქტის ახალზე არის. თქვენ არა გავიგეთ, არ უნდათ რომ აი შიმშილობა იყოს, უნდათ რომ დაინგრესეს ქვეყანა, უნდათ რომ ჩამოიქცეს, უნდათ რომ დაიკარგოს ტერიტორიები, რა ვიცხათ ეხლა. ალბათ ძალიან არც კი ვიცი როგორ გიპასუხოთ რა. როგორ უნდა გიპასუხოთ? არანაირი არგუმენტი არ გაგაჩნიათ რა თქმა უნდა. ტექნოლოგიები შემოვიტანოთ, ინვესტიციები, დავასაქმოთ ადამიანები, როგორ მარტო უნდა იყოს პრემიერ-მინისტრი და მასთან მიდიოდეს ყველა მეწარმე და გამოართვას იმდენი ფული, რამდენიც არც ბიუროებია საჭირო, არც ოფისებია საჭირო, არც ეკონომია. არგით რა, ისანში ირაკლი აბუსარიძეს ბიუროში ესეთი განცხადება მხოლოდ შესული მოქალაქეებისგან და ასეთი მდგომარეობა არის უმრავლეს შემთხვევაში 53 მაჟორიტარ დეპუტატის ბიუროს ხათაშორის პარლამენტის. აი მარტივად გიპასუხებ ჩემო კარგო. ნომერ პირველი ეკონომიკა არის ჩინეთი დღეს არის ნომერ პირველი ეკონომიკა. მოხდით ერთხელ მათ ჩინეთში თუ გაივლით, თუ ფიქრობთ რომ ჩინეთში ყველა ყვავის და ყველაფერი იფურჩქნება, ესე არ არის. ნომერ პირველი ეკონომიკაა. მილიარდელების მხრივ ათასობით მილიარდელი ყავს ჩინელებს, მაგრამ ძალიან დიდი პრობლემა აქვს ციგარების. გამიგეთ, ესე არ არის რომ დიდარი ყავს ქვეყანაში და მოდი იმას გამოვართმევ და ყველაფერს გადაუნაწილებ. ვინ გითხართ დიდრებს წავართოთ, ღარიბებს დაურიგოთო? მე გითხარით ეს? სად მოიგო, სად წაიკითხეთ ეს? თქვენი აზრი, თქვენი ჩამოყალიბებული ლოზუნგი, რომელიც ეს არის რა გვინდა ეს ბიუროებიო? პარლამენტარები რა გვინდა? გააუქმეთ. მე მხარს დაგიჭირ. შეიტანეთ და რა გვინდა 250 პარლამენტარი? ხო შეიძლება 3-4 იყოს და მათ მართლაც ქვეყანა. რა პრობლემა ეგაა? ან რა გვინდა ჩვენ პრემიერ-მინისტრი? ხო შეიძლება პრეზიდენტი იყოს და მანა იყოს ყველაფერი თავის და ამით შემცირდება ხარჯები. მე ესე არ ვფიქრობ. მე ესე არ მგონია რომ საკუთარი შეფასტურება. კახასურდა რაღაცის თქვა. ალბათ ამ 5 წუთში მეტი ლექცია. კარგით, გთხოვთ. არფე პირველ რიგში ყველაფერზე დავაიღებს აი ეს პოლემიკის სახის, რაც არ უნდა შენიშნო თქვას ოპოზიციამ, რომ არა აი ყველაფერი კარგადაა და ოპოზიციას ელანდება. სამწუხაროდ ძალიან რთულდება საქართველოში. არ მინდა პოპულიზმი, წეღანად ჩამithრია გამსახურდიასთან, მე არ მიხსენები არც ერთი პრეზიდენტი. ეხა თქვენ რასაც ამბობთ, რა ყველაფერი კარგად არის, არავის არ უთქვია. თანაც დღევანდელ ესეთ ტრაგიკული ხელისუფლებაში ერთი საკითხით რაშიც ოპოზიციას დაეთანხმეთ. ერთი ყველაფერში ოპოზიცია არის მტყუანი, ხო ამას ამტკიცებთ. მერე გადის 6 თვე და მე აღმოაჩენთ უი თურმე პრეზიდენტის ვეტო სწორი ყოფილა, უი თურმე ის ერთ საკითხზე ხო შეიძლება რომ ოპოზიციას რაღაცაში ანგარიში გაუწიოთ. ყველაფერზე ხა აქაც ესე იგი მეუბნები რომ 7%-იანი ეკონომიკური ზრდა გვაქვს, არ გვაქვს, არ ქონია, რაც თქვენ საქართველოში არ ქონია. არც ახლა როგორ ვეკადრება ახლა კარგი რა. 2%-იანი გვაქვს, 1%-იანი გვაქვს. კი ბატონო, მაქსიმალით ისე რომ იყო სააკაშვილის თავარი მინუსი. რაღაცას რომ გავაკრიტიკებდით სააკაშვილს, რომ ვეუბნებოდით, რომ ციხის უფროსად ახალაია არ დანიშნო, ის რაც გვეუბნებოდა, შენ პუტინის აგენტი ხარ და იმიტომ ლაპარაკობო. ამ თავრობასთანაც ვერ დაელაპარაკები ვერაფერს ეკონომიკურ თემაზეც კი არა მოდით აი ბატონი ბენო აქ არის ნაციონალურ საფარში რატომ არის ქართული ოცნების ეკონომიკური პოლიტიკა მცდარი საერთოდ არ მომატებელი ხო მაგრამ ეს აგენტების თემა ეს აგენტების თემა მოდის ჩვენ ისტორიაში ბოლო 30 წელიწადია ყველა პრეზიდენტთან არის დაკავშირებული ყველას რაღაცა ვისთან გვარი ბატონო თუნდა გამსახურდია თუნდა შევარდა თუნდა მიშა ეკონომიკური პოლიტიკაზე ვსაუბრობ რომელიც სპიონებს იჭერს და ეკონომიკურ პოლიტიკაზე ვსაუბრობთ. რატომ არის ქართული ოცნების ეკონომიკური პოლიტიკა მცდარი და წარუმატებელი, როგორც ამას მიიჩნევს ბატონი კახა? მოусმინოთ კონკრეტულ არგუმენტს. არ მინდა რომ ისო პოლემიკაში შევიდეთ. არ ვამტკიცებ რომ მარტო ოცნების პოლიტიკა არის მცდარი. წინა ხელისუფლების დროსაც იყო ეს პრობლემა, ამ ხელისუფლების დროს არის კიდევ უფრო მეტად ზოგიერთ დარგში. აქ საუბრობდა აი წინა გამოსვლელი და მე მას შევეკითხე რომ საფინანსო სექტორზე მოდისო ინვესტიციების დიდი ნაწილი და არ მოდისო სოფლის მეურნეობა ახსენა, თუმცა არ ახსენა აგრეთვე მაგალითად წარმოების სექტორი, მრეწველობის, საერთოდ რეგიონულ სექტორთან მიმართებაში ინვესტიციები არის ნაკლები. რაღაც მიზეზი ხო უნდა გქონდეს.
მიზეზი ვიღაცამ ახსენა მე რაც ჩემი აზრით არასწორია თითქოს მოგება იყოს ამ სექტორში დაბალი. არა, ეს წესია ინვესტორი შემოდის იმ დარგში ზოგადად რომ იცოდეთ, რომელიც არის უფრო მაღალი ლიკვიდური, საიდანაც უფრო მოკლე ჩვენ არ დაგეთახმებით. კი, რა თქმა უნდა, შენ მე გაწვით ინფორმაციას რომ იცოდეთ თორე. ჩვენ მასწავლებელი თუ ხარ, მე არ არის თავრობას ასწავლეთ ეგ როგორც არის. თავრობის ხარდამჭერი ხარ, გეშობოდა თავრობას ასწავლეთ ეგ მოვატოს. მე ვარ ეკონომისტი და გეუბნებით როგორც არის ეკონომიკაში და თქვენ გნებავთ, გაიგეთ, გნებავთ თავრობის ხარდამჭერი. კონკრეტულად არა, მე ვარ ეკონომისტი და გელაპარაკებით კონკრეტულ ეკონომიკური პოლიტიკა სწორია თუ დამღუპველია. მთავრობის ეკონომიკურ პოლიტიკაში იყო გარკვეული ხარვეზები, არის გარკვეული ხარვეზები, მაგრამ გადაიდგა ძალიან კარგი ნაბიჯები, რომელზეც თუ დრო დარჩა აუცილებლად მე ვისაუბრებ. როდის? რომელიც თუნდაც მამუკაბა ბოლოავიდოს, რომელიც მამუკაბა ხდება და თუნდაც ფინანსამ არ ბოლოავიდოს თუ დამასრულებინეთ და ეხა არ გამაწყვეტინებთ 5 ჯერ გაიგეთ თუ არა და მაშინ ვისაუბრებ. თქვენ და მაშინ თქვენ უთხარით, რატომ არის დამღუპველი მაშინ როგორც კითხვა მართლა ეკონომიკური რა. ანუ დაგიბრუნდებით გახარით. თქვენ ამბობთ რომ სადაცო ინვესტორიო არდებსო თანხასო იმიტომ რომ ნაკლებ ლიკვიდურიაო იქ სახელმწიფომ ჩადოს არა იქ სახელმწიფო რა გავაკეთოთ ამ დროს კი ბატონო მოგახსენებთ ეს არის ანუ ველოსიპედის გამოგონება ხო არ არის საჭირო ხო თუ დამასრულებინებ და არ გამაწყვეტინებ ვიტყვი და ხა თუ გამაწყვეტინებ ხა ვერ მეტყვი ხო ეს არის ძალიან მარტივი სხვადასხვა ეგრეთ წოდებული შემარბილებელი ღონისძიებები წამახალისებელი ხო მაგალითად საგადასახადო ოაზისების შექმნა რომელიც მრავალ ქვეყანას აქვს გაკეთებული კონკრეტულ პრობლემურ დარგებში თუნდაც აღნიშნული ოაზისი რას ნიშნავს ანუ გადასახადები არ გადავახტევინოთ ხო თუნდაც არა გადასახადები ლოგიკა გამაგზელები. დაუშვათ გადასახადები არ გადავახტები. ამ დროს ინვესტორისთვის თუ გახდა ეს ლიკვიდური მეწარმე რო აჩვენე მაგაზინში. ერთი წუთი მაგაზ მოგიბრუნდები ბატონები. თუ ინვესტორი ამ დროს დაინტერესდება და შემოვა და ჩადებს, ვაცადოთ ინვესტორს ჩადებას თუ სახელმწიფომ დახარჯოს მაინც ფული. ანუ მაგაზე გაგეცით პასუხი. სახელმწიფოს ფულის ჩადება რა შუაშია. არის ძალიან მარტივი საკითხი. ანუ გადასახადები გავაუწევი, მომაწყვეტინებ შენ მაგას. თუ დამასრულებინებ, გეტყვი და ეხლა თუ მაშინ შეგინა საუბარი, მაშინ ისაუბრე. დამისი კითხვა და თუ დამასრულებინებ, გიპასუხ. თქვენ არ გამოსავ. მე ვამბობ ესეთ რაღაცას არ გამაწყვეტინებ. აუ რატო ნერვიული? არ ნერვიული. გაგცე პასუხი და ეხლა. რა. ხო და თუ არ გამაწყვეტინებ, პასუხი კითხვა არა როგორ გამწყვეტინებ? კარგი რა, რა ეგეთ სიტუაცია ექსაუბარ სადაც გაგრისი გაგივიდა რა ჩვენ მე შენ გამოწვეტინე მაგ დაუწი არ გვინდა უბრალოდ რეპლიკა გავაკეთე იმიტომ არასწორს ამბობ ძალიან პრობლემა ამგვარ დისკუსიაში ნუ შევთ უბრალოდ მოდით დაასრულეთ თქვენი აზრი ძალიან დიდ დროს ვერ მოგცემთ, იმიტომ რომ იწურება ისე და დაასრულეთ რას გულისხმობდით და შემდეგ განვაგრძოთ. ძალიან მარტივად არის. არის ორი დარგი, ერთი არის უფრო მეტად მიმზიდველი კონკრეტული ინვესტორისთვის, შესაბამისად ის ინვესტორის შემოვა იმ მიმართულებით და იმ დარგში, რომელიც მისთვის უფრო მეტად მომგებიანია და ის არ შემოდის მისთვის უფრო დაბალმომგებიან დარგში, სწორედ სახელმწიფოს როლი და სახელმწიფოს პოლიტიკა უნდა მდგომარეობდეს იმაში, რომ მან უფრო მეტი წამახალისებელი ღონისძიებები გაატაროს სწორედ იმ დაბალ ჩამოთვალე საგადასახადო კიდე თქვით მართლა მაინტერესებს კიდე ერთი წამი დამასრულებინე ხო ანუ ძალიან ბევრი ანუ მე ამაზე გითხარით კიდე რომ ეს არის ანუ აპრობირებული მეთოდი ხო არ არის რაღაც ველოსიპედის მოგონება ამ შემთხვევაში არ არის საჭირო ერთ-ერთი ყველაზე აქტიური რასაც იყენებენ ეს არის საგადასახადო ოაზისების შექმნა რომელიც არის მაგალითისათვის იგივე დაბალი გადასახადების შეთავაზება იმ კონკრეტულ დაბალ ლიკვიდურ დარგში და ასე შემდეგ რომლითაც უფრო მეტად ინტერესდება იგივე ინვესტორს გადასახადები რო იყოს დაბალი კარგი თქვა ეხლა მართლა გადასახადები რო იყოს ქვეყანაში დაბალი კარგი თქვა ადამიანმა ვაცალოთ გადასახადები რო იყოს დაბალი ინვესტორები მეტად გაჩნდებიან ქვეყანაში ამას ამბობ ხო კონკრეტულად არაფერი სასწაული არ გიყო ვეთანხმებით ამ ადამიანს ოღონდ საბოლოო ჯამში რომ სოფლის მეურნეობა ქვეყნის ეკონომიკას გადაარჩენს რო აი ჩვენ ვედრებით ხშირ შემთხვევაში როგორ არ მიცით ხო ნუ ირლანდია არა მცირე და საშუალო ბიზნესის ნაწილში ვამბობ ამას ხო არ მინდა რომ დავამახიჯო ხო თქვენი ნათქვა იმიტომ რომ ეს ბოლო ნაწილი ნამდვილად კარგი იყო ირლანდია რო ავიღოთ ისრაელი რო ავიღოთ ამ ქვეყნების სოფლის მეურნეობის წილი მთლიანში და პროდუქტი არ აღემატება 2.5%-ს რა
და ირლანდიაში სოფლის მეურნეობის მიმართულებით დასაქმებული არის დაახლოებით 160,000 ადამიანი და დაახლოებით 160 ქვეყანაში ახორციელებენ თავიანთი პროდუქტის ექსპორტს. ეს რამ განაპირობა? იცი ირლანდიის შემთხვევაში რატო იყო წარმატებული? იმიტომ რომ აქ შევიდა სწორედ მსხვილი ინვესტიცია. ისრაელის შემთხვევაში რატოა სოფლის მეურნეობა წარმატებული? იმიტომ რომ ჩვენსავით ქართველი გლეხი თოხი და ბარით არ ურახუნებს მიწას ტექნოლოგია ქმნის იქ კონკურენტულ საგადასახადო ლიბერალიზაცია ერთ-ერთი კომპონენტი შეიძლება იყოს ბიზნესის წახალისების, მაგრამ არა ერთადერთი. ჩვენ დღეს ქვეყანაში მცირე და საშუალო ბიზნესში გვაკლია ცოდნა, გვაკლია ტექნოლოგია, ამაში ან ხელისუფლებამ ფული უნდა აიღოს და ჩაასხას, რაც არასწორია, ან უნდა შექმნათ ისეთი გარემო, რომ ვიღაცა მოვიდეს მდიდარი კაცი და ამ სექტორში ფული. კარგი, დიდი მადლობა. ეს უინმეს გააწყვეტინეს, აქ იყო კახა კუკავა და იქნებ თქვენ დაასრულოთ თქვენი აზრი, შემდეგ ბატონი ვახო და კი ბატონო, შემდეგ რა თქო, მე ეკონომისტი ვარო და გასწავლიო. მე ეკონომიკა არ მithავს ბატონო. ესე მითხარით, კი და მე გეტყვით რომ მე ეკონომიკაში არ ეკონომისტი ვარ და ეკონომიკური პოზიციით გელაპარაკებით მე. ძირითადი პრობლემები, ჩემი აზრით, მე იმაზე ვისაუბრებ, ის სპეციალისტიც მე ვარ. კი ბატონო, სამართლებრივი და პოლიტიკური და ეს ჩემი აღმოჩენილი არ არის 15 წელია ამაზე წერებ მთელი საერთაშორისო ორგანიზაციები. რეალურ სექტორში იმიტომ არ დებენ ფულს, ჩემი აზრით. რომ რეალურ სექტორში შენ და რატო დებენ ძირითადად საფინანსო სექტორში ან იმაში საოჭრო დისტრიბუციებში. იმიტომ რომ ჩადო გახსნა ქარხანა საქართველოში განსხვავებით იმის ბენზინგასამართი სადგურისგან ორ თვეში მოგებას ვერ მოგცემს. შეიძლება მოგცეს 10 წლის შემდეგ. და საქართველოში ეშინია ინვესტორს 100 მილიონის ჩადება, იმიტომ რომ 5 რეჟიმი იცვლება, 20 მთავრობა იცვლება. თქვენ რო გონიათ რომ კვირიკაშვილი ცუდი მთავრობა იყო და ბაღდაძე კარგია, ჩადო ვიღაცამ 9 მილიარდის თუ მილიარდ ნახევრიანის პროექტი ჩაიდეს და მარტო მაგიტომ არის ქობულია მოსახსნელი. აი მარტო მაგერთი განცხადებისთვის, რომ ეკონომიკის მინისტრი მასეც რო ფიქრობდეს პარლამენტის ხდომაზე გამოდის და 9 მილიარდიან პროექტზე ამბობს რომ უნდა გადაიხედოს. თქვენ რო ამბობთ რომ ინვესტორები დაცული არის, როგორ იყო ერთი ის ისტორია 80 მილიონი რო დააკისრეს British American Tobacco-ს და მერე გაუუქმეს მას შემდეგ რაც პრემიერ-მინისტრმა განცხადება გააკეთა. ჯანყარაშვილი რომ მივიდა აგერ ამ იმასთან დაკავშირებული არის კაზინო აჭარაში და რესტრუქტურიზაციაში 120 მილიონს რო არქმევდა და წინა ხელისუფლების დროს 10ჯერ მეტი რო ეს ხდებოდა. არ შემოვა აქ ინვესტორი მანამდე ვიდრე არ ეცოდინება რომ ოცნება იქნება მთავრობაში ნაციონალები თუ კიდე ვიღაცა სხვა მესამე ძალა მის ინვესტიციას არაფერი არ დაემუქრება. ამიტომ არ შემოდის დღეს. ამიტომ არ შემოდის. იმიტომ რომ საქართველოს საკმარისია ძალიან პატარა პოლიტიკური ცვლილება, რომ ადამიანებს ექნებათ მსხვილ ინვესტორებს ექნებათ პრობლემა. ამიტომ არ შემოვა. კარგი, ისა მოგცემთ მე თქვენ სიტყვას დასასრულს ბატონ ვახოს ვთხოვ. ჩვენს ყურადღებას მე მგონი ტელეფონში კი იყავით, მაგრამ ყველაფერი გესმოდათ ალბათ, ხო? აი თქვენ გითხარით სიღარებიდან როგორ უნდა ამოვიდეს მაშინ ქვეყანა, ვიცი რომ ბევრ მოსაზრებას აქ არ დაეთანხმებით, რაც გამოითქვა. თქვენი მოსაზრება გითხარით. კი, მე სიღარებიდან გამოსვლის ფორმულა არსებობს, ეს ფორმულა აპრობირებულია ყველა წარმატებულ ქვეყანაში, რომელიც დღეს დედამიწაზე არსებობს. ეს არის თავისუფლება. თავისუფლება არის სხვადასხვა მიმართულებით. ანუ რეალურად აი ჩვენ ახლა რაღაც ლაპარაკობთ ტექნიკურ რაღაცებზე, რაღაც მცირე მეწარმე, მსხვილი მეწარმე, ის როგორ განვავითაროთ, ეს როგორ განვავითაროთ. გეგონება ესენი ადამიანები არ იყვნენ, ისინი ვიღაცებს არასაქმებდნენ ასე შემდეგ. ანუ რეალურად ჩვენაც გვჭირდება, ჩვენ აი თქვით რომ გვჭირდება ცოდნა, რომ როგორ ვიმუშაოთ ეფექტურად, გვჭირდება კაპიტალი. კაპიტალი არის მანქანა დანადგარები, ანუ თოხით კი არ ვამუშაოთ მიწა, არამედ ვამუშაოთ ტექნოლოგიებით, ხო? შესაბამისად ტექნოლოგიას როცა იყენებ, ნაკლები სამუშაო ძალა გჭირდება. ნაკლები სამუშაო ძალა რო გჭირდება, ადამიანები რას აკეთებენ ასეთ შემთხვევაში? მიდიან და სერვისში საქმდებიან. დღეს ყველაზე ფართო არის სერვისში დასაქმება, ხო, განვითარებულ ქვეყნებში. ჩვენთან რა ხდება? ჩვენთან დაახლოებით 50%-მდე ადამიანები დასაქმებულები არიან აღნიშნა დღევანდელმა თორსე პრემიერ-მინისტრმა თქვა რამოდენიმე დღის წინ ვიდრე დაამტკიცებდნენ. სოფლის მეურნეობაში ყველაზე დაბალ პროდუქტიულ სექტორში, რომელიც ეკონომიკის სადღაც 8-9%-ს გამოიმუშავებს, დასაქმებულია 50%-მდე ქვეყნის მოსახლეობის. ეს არის კატასტროფა უბრალოდ. აი წარმოიდგინეთ, რომ დანარჩენი 50% მართლა რო გამდიდრდეს ევროპა, ამერიკასავით, ხო? ამ მეორე 50%-ს არაფერი არ ეშველება და ზუსტად ეს არის არაინკლუზიურობა. აი ინკლუზიურს რო ეძახი, ინკლუზიური იმას ნიშნავს, რომ ეს ხალხი დროზე წამოვიდეს სოფლიდან ქალაქის ურბანული ტიპის დასახლებაში, იქ დახვდეს იმას სამუშაო ადგილები, ანუ სამუშაო ადგილები არა სოფლის მეურნეობის სექტორში, არამედ მრეწველობის და სამუშაოში ხა არასწორად რომ არ გაგიგონოთ.
სამუშაო გადმოვიდეს და ბრუნდება შეიძლება გასაგებია რომ შეიძლება საცხოვრებლად დარჩე სოფელში მაგრამ შენი დასაქმების ადგილი იყოს არა უკვე სოფლის მეურნეობა არამედ იყოს სხვა სექტორი ძირითადად ეხლა თავი რო არ მოვიტყოთ ეს მართლა იმას ნიშნავს რომ სოფლიდან მართლა უნდა წამოვიდეს ეს ხალხი კაცო მაგრამ რეალობა ეს არის მაგას კიდე ჭირდება ბევრი რამე ის ფული რომელსაც დღეს აი ეს თავრობა აი ხალხი რო ლაპარაკობს რომ რაღაცა რო ეშლება თვის მუშუპოს ზრდა წლის მუშუპოს ზრდასთან აი მაგ ხალხმა უნდა გაიაზროს რომ საქართველოს ნაირი ქვეყნისთვის ბოლო ხელისუფლების ანუ ქართული ოცნების ხელისუფლების პერიოდში დაახლოებით გვაქვს 4%-იანი ზრდა აი კახაბენდუქიძის სტატია მახსენდება 4%-იანი ზრდის შემთხვევაში 2040 წელს სად ვიქნებით თუ ბანძები ვიქნებით თუ მაგრამ ვიარსებთ აი 2%-აზე აღარ ვიარსებებთ და აი 4%-აზე ბანძები ვიქნებით თუ დღესდღეობით აი დიაგნოზია იმცხონებულის დაწერილი სტატია ამ თავრობის ეკონომიკური პოლიტიკისთვის ეხლა გარდა იმისა რომ ჩვენ ეს აი რასაც კახამობდა ადამიანებს უნდა ჯეროდეთ რომ აქ აი ესეთი სულელური პოლიტიკური ცვლილებები კაცმა რო არის ეს წინა პრემიერ-მინისტრი რის გამო წავიდა ყველაზე მაღალი ეკონომიკური ზრდა ჰქონდა ქვეყანაში ქართული ოცნების პოლიტიკური ხელისუფლების პირველ შტატებმა მოხსნეს პრემიერი ანუ წარმოგიდგენიათ ეგეთი რამე უბრალოდ არც კი გვითხრეს ქვეყნის პირველი პირი რის გამო წავიდა დაკავებული თანამდებობიდან რომელიც წლების გამო ხო არა ნუ ხო არც კი გვითხრეს ანუ ღირსადაც კი არ ჩაგთვალეს არათუ საქართველოს მოსახლეობა რომ ვიცოდეთ ჩვენი ქვეყნის პირველი პირი ვიღაცა კი არა მიშა სააკაშვილის დროინდელი კონსტიტუცია კი არა გვაქვს სადაც პრემიერ-მინისტრი არ იყო პირველი პირი დღეს რეალურად პრემიერ-მინისტრია ის კაცი ისე მიდის ქვეყნიდან რომ არ ვიცით მეორე ანუ კაპიტალზე რო გითხარით კაპიტალი რა არის იცით კაპიტალი ის არის წეგან ბატონი ბენო რომ მეუბნებოდა რომ თურმე პრივატიზაციაა პრობლემა იმ რაღაცა რაზეც წინა ბლოკში ვსაუბრობდით ის არის პრობლემა რომ საქართველოს მოსახლეობას რომელიც საბჭოთა კავშირამდე იყო მთელი ამ რესურსის რაც საქართველოს ტერიტორიაზეა მესაკუთრე ტყე იქნებოდა წიაღისეული იქნებოდა მიწა იქნებოდა თუ ნებისმიერი რამე რაც კი იქნებოდა აი 1921 წელს რო ჩამოართვეს დღესაც საქსტატის ბოლო ინფორმაციით აი რაც ძველია მაგრამ რაც არის 2017 წლის რომელიც გამოყენებული არის კიდე რამოდენიმე წლის წინანდელი ინფორმაცია საქართველოს მოქალაქეები კერძო საკუთრებაში 12%-ს ფლობენ ამ ქვეყნის ტერიტორიის გესმით ანუ 20%-ს ფლობს პუტინი 60 და რაღაცა პროცენტს ფლობს დღევანდელი საქართველოს მთავრობა თქვენ მე ირაკლი და ვიღაცები ვფლობთ 12%-ს აი ეს არის კაპიტალი რო არა გვაქვს ამის გამო არ შეგვიძლია მოვიზიდოთ ინვესტიცია ამის გამო არ შეგვიძლია რომ დავამუშაოთ ის ქვანახშირი და იქ ადამიანს ჰქონდეს სწორი ეკონომიკური სტიმული ბენდუქიძის გადაწყვეტილება თუ შეიძლება რა მე ხო თქვენ არ შემიძლია ხო ახსენეთ ცხონებული კახა ბენდუქიძის გადაწყვეტილება იყო ტყიბულის ქვანახშირის აი ესეთი უაზრო არამიზანი მართული გადაწყვეტილება იყო ბატონო კახა ბენდუქიძე ბოლო ინსტანციაში რომ არასოდეს ამ ქვეყანაში გადაწყვეტილებას არ იღებდა აი ეგ ვიცი ზუსტად მაგრამ კახა ბენდუქიძეს იმის გამოცდილება ვიღაცისთვის რაღაცა ქარხანა მიეცა ძალიან ცუდად იცით გარდა მაგისა დავამატები ირლანდიიდან ჩამოვედი დღეს რო იცოდეთ ირაკლი ირლანდიაში ნამყოფი ხართ არა მე ვარ რამდენჯერმე ნამყოფი და დღეს ჩამოვფრინდი 3 საათზე ირლანდიიდან მე შემიძლია გითხრათ რომ სოფლის მეურნეობაზე როდესაც ლაპარაკობთ მაგ ქვეყნის რა მინდა გითხრათ რომ ირლანდია დღეს აშენებს მანქანათმშენებლობა და გემთმშენებლობა ირლანდიას აქ სოფლიოს უმაღლეს დონის ტექნოლოგიები ათვისებული დანერგილი უკვე მრავალი ათეული წელიწადია აი ტიტანიკი ხო გახსოვთ ირლანდიაში აეწყო რო იცოდეთ სამწუხაროდ ესე დაასრულა დღეს ნატოს შეიარაღებას ირლანდია შეკვეთებს უკეთებს და ის რო სოფლის მეურნეობა კარტოფილს და წესავს ესე ნუ მიუდგები კარტოფილი ცხოვრობს ირლანდია ვისკის აწარმოებს მარტო სოფლიოსთვის ათეული მილიარდობით საქმეზე შევედაროთ რაღაცა ცოტა რეალობებს რა ახლა იაპონიის და ირლანდიის და გარდა მაგისა ირლანდიას მეზობელი ყავს უძლიერესი ქვეყანა მსოფლიოში და ეხლა ირლანდიის ესე ხდება ირლანდიაში აი ეხ ხოთარო
ირლანდიიდან რო ჩამოხვედით იაპონია ჯობია ირლანდიას იაპონიის თუ მივახცევთ ირლანდიაში რო იყავით რა გაიგეთ ეგ გაიგეთ მაგით მე გარდა მაგისა გეტყვით რომ მე ვახო ერთი წინადადება და მე მეც აღარ ჩავერთვები ირლანდიაში არ ვიცი მე პირადად არ ვთვლი ვახო რომ ჩვენი მოსახლეობამ სოფელი უნდა მიატოვოს და ქალაქში წამოვიდეს და ჩვენ ესე არ მე ესე მგონია არც თავრობა თulis ესე და ძალიან გამეხარდება თუ ჩემი და რაშია გამოსავალი ეს რაც თქვა ბატონო რომ ქალაქიდან წავიდნენ სვანები სვანეთში აწარმოებენ და რაღაცას წავიდნენ და თუშეთი მიხედეს წავიდა და მევენახეობა განავითარეს კახელებმა და მიატოვეს თბილისის კორპუსები და აშენებენ იქ ვენახებს მოდი აი კონკრეტიკაში შევიდეთ 50% რომელიც დაახლოებით 9%-ს აწარმოებს თლიან შიდა პროდუქტში ეს ნორმალურ მოვლენად მიგაჩნიათ იცით მე ნორმალურ მოვლენად მიმაჩნია ის ციფრი რომ წეღან ხო კახანთქო 2%-იანიც დაგვაქო აგერ შემისწორეს და 4 ახსენეს და უკვე ამოვისუნთქე ჩემი აზრით 5-ზე მეტია და 6-ს ნუ ამადები ხო ხედავ ესეთ რაღაცას გეტყვით შემოკარგო რომ უკეთესი ციფრები გვაქვს ხო ტოლვილები მიხსენეს ტოლვილები რაზღებულობდნენ წარმოიდგინეთ სასაცილოთან ხარ დღეს თქვენია თქვა მაგრამ გაორმაგდა 100%-ით მეძღებულობენ აი ეს 50%-ის წილი თლიანში და პროდუქტში რომ 9%-ია მოსახლეობის 50%-ის ეს ნორმალური მოვლენაა თქვენი აზრით იცით ცალ-ცალკე არც ერთი სფერო ჩვენ რომელსაც ავიღებთ ნორმალური არ არის ვახო მაგრამ ჩვენ გვაქვს პერსპექტივა და ეს ქვეყანა მიდის სწორი გზით არ ვიცი ბობღვით ხოხვით და წვალებით, ნერვებით და ბევრი პრემიერის თუ მთავრობის წევრების თავგანწირვით თუ დასჯით, მაგრამ ეს მიდის სწორი გზით. უდანაშაულო ადამიანი ციხეში არ არის, ბიზნეს არავის არ ართმევენ და გარდა მაგისა არც უცხოელებზე ყიდიან მიწებს. რაც ეს პოპულარული იყო ბიუჯეტის შესაძლებლად. აღარ იყიდება ქართული მიწა ბიუჯეტის შესაძლებლად. მე მგონი საკმარისი არგუმენტია. რაღაცას გეკითხებათ აი მე რო ციხეში ვიჯექი დამლაშავი ვარ თქვენი აზრით ხო ან 4-ის ნახევრამდე რო ვიყავით სასამართლო პროცესზე კარგი ალბათ მაკითხავს არ დამისვავთ ეხლა და ისტორია რა შუაში არც ედვა მაგრამ მე გეუბნებით დღეს ტყიბულის თემა რო ირჩეოდა აქ ახლა ბენდუქიძის გადაწყვეტილება იყო ვესწრებოდი, მესმოდა, მედიაში იწერებოდა და მან თქვა ეს არის ძალიან ჭკვიანური, სწორი სახელმწიფო მიდგომა. აი ეს არის ნაყოფი იმ სწორი სახელმწიფო მიდგომის. მადლობთ გადაცემაში მონაწილეობისთვის. სტუმრებს დავემშვიდობებით. რეკლამის შემდეგ კი ჩვენს აუდიტორიაში ახალგაზრდებს მივცემთ შესაძლებლობას თავისი აზრი გითხრან. დაგველოდეთ. ჩვენ დავბრუნდით კვლავ პირდაპირ ეთერში, გადაცემის დასრულებამდე დაგვრჩა სულ რამდენიმე წუთი ვისაუბრეთ ტყიბულის ტრაგიკულ მოვლენებზე, დაღუპულ ადამიანებზე და გამომწვევ მიზეზებზე, ასევე ვისაუბრეთ სიღარიბის პრობლემაზე, დისკუსია გაიმართა ეკონომიკურ საკითხებზე აქ ჩვენს აუდიტორიაში. ახლა კი ადამიანებს, რომლებიც გვესწრებიან, აქ ახალგაზრდებს მივცემ შესაძლებლობას რამდენიმემ გამოთქვას თავისი აზრი ამ თემებთან დაკავშირებით, შემდეგ კი უკვე დაგემშვიდობებით. მოდით დავიწყოთ თქვენგან. გამარჯობათ. პირველ რიგში სამძიმარი მინდა გამოუცხადო ტყიბულში დაღუპულ მეშახტეებს. ძალიან სამწუხარო ფაქტი უკვე მე რამდენჯერ შეიძლება ეს განმეორდეს, აღარ ვიცით უკვე. ეკონომიკური პრობლემებია ამის გამოწვევი პირველ რიგში, რადგან ადამიანები ცხოვრობენ ისეთ გაჭირვებაში, რომ იქაც კი უწევთ ჩასვლა შახტაში, საშინელ პირობებში უწევთ მუშაობა. ასე რომ თუ გამოსწორდება ეკონომიკური პირობები, აღარ ჩავდნენ ადამიანები უბრალოდ იმ შახტაში და აღარ იქნება ესეთი ტრაგიკული. აი ახლა კონკრეტულად, როდესაც მოხდა ეს კიდევ ერთხელ ტრაგიკული ფაქტი, რა გადაწყვეტილება შეიძლება მიიღოს თქვენი აზრით ხელისუფლებამ? რა შეიძლება იყოს ამ შახტების დახურვა ჩემი აზრით არ იქნება გამოსავალი, იმიტომ რომ სანამ არ შეიქმნება რეალური სამუშაო ადგილები ამ ადამიანებისთვის, უბრალოდ ულუკმაპუროდ დატოვება ამ ხალხის იქნება ამაზე უარესი ტრაგედია. ჩემი აზრით ეს. გასაგებია, თუ შეიძლება თქვენ. მოგესალმებით. პირველ რიგში მე მინდა შევაჯამო დღევანდელი სტუმრების გამოსვლა და გავამახვილებ ყურადღებას ეკონომიკურ სიდუხჭირეზე. დღეს ყველაფერი რაც ხდება, ყველაფერი ხდება ამის გამო და ძალიან საწყენია რომ ხელისუფლება ამას ვერ ხედავს. ჩემი 4 წლის შვილი რომელიც დადის ქუჩაში სულ მეკითხება, დედა რატომ იხურება ამდენი მაღაზია? ნუ რეალურად ბავშვი ხვდება რომ რაღაცაშია საქმე და ძალიან საწყენია რომ ეს ხელისუფლება ამას ვერ ხვდება ან არ ხვდება. რაც შეეხება ტყიბულში ამ ძიმე ვითარებას, თუ გაქვთ მოსაზრება ამ თემას?
ნუ ტყებულს რაც შეეხება ჩემი აზრით ესეც ერთ-ერთი ფაქტორია ამის გაჭირვებაა ყველაფერი თავი და ბოლო იმ ადამიანებს რომ შეუქმნათ ჩვენ სამუშაო პირობები იქ არავინ არ შევა და ჩემი აზრით მთავრობა უნდა დაუდგეს ყველა ამ დაღუპულ ოჯახებს გვერდში რაიმე დახმარება ყოველ შემთხვევაში უნდა გაუწიოს პირველადი. გმადლობთ და კიდევ ერთი მოსაზრება ფლანგიდან. მოგესალმებით, ჩვენ აქ დღეს ბევრ თემაზე ვისაუბრეთ, თუმცა ვფიქრობ, რომ ყველაზე მთავარი არის ის უბედურება, რაც დღეს დატრიალდა და არაერთხელ აღვნიშნეთ, რომ მე რამდენად უნდა ხდებოდეს ასე. რა თქმა უნდა, ეკონომიკური პრობლემები ყოველას გვაქვს, თუმცა ჩემი აზრით ყველაზე დღესაც ვნახეთ ეს ფაქტი და შევესწარით ამ ყოველფერს. ყველაზე მთავარი არის ის, რომ ადამიანი საკუთარი სიცოცხლის ფასად ჩადის ქვემოთ და ცდილობს რამენაირად ფული იშოვოს, რომ ოჯახი არჩინოს და ამ შემთხვევაშიც გამოსავალი არ არის. ანუ ადამიანები ჩადიან, კვდებიან, რაღაცას გვპირდება ხელისუფლება ყოველთვის ამას გავაკეთებთ, იმას გავაკეთებთ, მაგრამ არაფერი არ იცვლება. მხოლოდ უარესდება სიტუაცია და გამოსავალი არ არის. როგორც ჩვენ დღეს მოვისმინეთ პოლიტიკოსებისგან, მე მაინც ვერ გავიგე, ანუ მთელი გადაცემის მსვლელობის პროცესში რა გამოსავალს გვთავაზობენ აი ამ შახტების დახურვის შემდეგ. დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. ყველას მაყურებელს კი დავემშვიდობები. გმადლობთ თქვენ რომ იყავით ჩვენთან ერთად 2 საათის განმავლობაში. ნახვამდის.